Progresalme bizur pasotele va ureble voi tercia telecompania sezonii trișe mergeame beli gada cemit trei ce în guecte ba tale anise ti sa intereso gada cema exclusiv un informație psat smogat cu tisrat cartul media și argaj rebula ce în dres rusul cartul urtierto bebzevi la paracept Da, vi s-au obrept im omze, romelic armoveb, stres, ruseca, da, pactul privat, NATO și șoris. Tama ma cei leba, am istcu am tolare, uite, Ucraina e cararis, Ucraina s formalul atari, armot genili, tovrem, stres, Ucraina, sucant gaz, teli, NATO s bloki, tovrem, Ucraina, ro, marto copili, cu stres, ruseci, stinande, ge somi cargahania, da, sulebul, ictevoda. Cu e cargat bogexene, batrom, Ucraina lebis, hardam harta, Ucrainul, armiis mkhardakhmaru atasobit kartveli bzolobs dres da es ari tetri legioni ravici me ragatsa svada sva formirebebi da samtsukharot bevri adamianebi igupeba svata shoris bakhmutshi gansakutrebit ari mzime situatsia shekhnili chven magalitad gushinci gadatsemashi shemoktavazet kartveli jariskatsis naambobi tu ram mzime vitareba khia dres ukrainuli armia bakhmutshi magram bevrma artsitsis rom Rusul armia șiț, rusul armii cum hardam harb, zoloben aseve cartueli jariscațemi. Da, erterti madgani gahlau, talbat hoelam cargaticit, cartul media și gajer, da, mișe sahep informația, vicepolkovniki batoni Givi Vanishvili. Anu es adamiani dres, zolobs, rusul armii gwerdit, da, ucue man miigo monatsileoba am sabzolo operatsiebshi dres is garkveuzilat isveneps anu mas aks garkveuli ai dasvenebis periodi shemdgomshi klav chaertveba am omshi da chven ekha kid ertkhvi meorebt rom chveni piradat pozitsia aris is rom chven dasakargi kartvelebi ara qvs da umjobes ikteba ro sakartvelos shvilebma ibzolon cartuli jaris hardam har magram qolas tavis archevani aqs matchoris am shemtkhovashi im adamianebs romlebits ircheven am gadaqvetilevas imitoro chven tviton bevri saomari gvak kidev da armitom ar qsus rom kartvelebi daixotsnon sva kveqnebis omebshi mag magram nu kidertkhve meoreb veravis zalit ver muakhvev shen pozitsias dres ai soret baton Givi Vanishvilitan gvak chven chartva Rusetidan, mogesalmebit batono Givi. Mogesalmebit batono Nikoloz, mivesalmebit elemaqurebes. Svatashori zalyan moulodneli iqo tkveni mand gamochena. Ak mere ambebi atqda nats mozraobis agitatsio mankanis tsaromadgenlebi iqden. Ai tkve shida kartlidan mzandebit, randomatats me vitsi, kho? Iakh goridan. Goridan akhar ta mividnen ik tkven ojakhshi, rom ai rato tsavida ragatsa ak gorshi Mitumete este scrilo bebiario, dai hot sneno, cartole biam, brusetam zolișe. Ai să arceuani, ramgamo, intuiat, cueni, rom, gadați cu tet, kept zolat, anu rusului armis, hardam, care ca cueni statusis guitharit, anu, tu e rusul armia și har, tikra gat salke, gupia, Wagneria, ragața, ai veru arvar, gatuit nobiere, bulianu, tu e ras statusit monacile opt, mag, saumar, mokmede, bebște, ratom, gadați cu tet, amom și ceartu. Პირველ რიგში კიდევ ერთხელ მივესალმებით ელემაყურებელს, მე გახლავართ რუსეთის შეერაღებული ძალების 492 პოლკის 1271 სამხედრო ნაწილის მებრძოლი. ეს არ არის კერძო რაღაც სამსახური, როგორც აი ეს ვაგნერი, ბარსი, ეს არის ოფიციალურად რუსეთის თავდაცვის სამინისტროს შეერაღებული ძალები, რომლის რიგებშიც ვირიცხები მე. Da, მოგახსენებთ ახლა თუ რამ გადამაწყვეტინა მე აქ წამოსვლა და საუბარ მოქმედებებში ჩართვა. Თქვენ კარგად აღნიშნეთ ახლა რომ არავითარი უკრაინასთან ბრძოლა არ მიმდინარეობს და არავინ არ ებრძვის უკრაინელ ხალხს. მიმდინარეობს ბრძოლა რუსეთსა და ნატოს ბლოკს შორის. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ეს Плацдарми არის უკრაინის ტერიტორიაზე საომარი плацдарმე, მაგრამ ყველამ კარგად იცის, რომ იქ უკრაინელები არ ომობენ და მე თვითონ ძალიან ბევრი ტყვეებს შევხვდი, ძალიან ბევრ ასე რომ ვთქვათ, დახოცილები ვნახე იქ და ძალიან იშვიათად რომ უკრაინელი ეროვნების ადამიანი მენახა მე თვითონ რა.
აქ არიან სხვადასხვა ქვეყნიდან ესეთი მკვლელები, ნაიომნიკები, რომელ როგორც ეძახიან. ხო და აი 1000-დან თუ 10 კაცია უკრაინელი, ესეც ძალიან ბევრია რა. აი ხო რამ გადამაწყვეტინ, ჩვენ ყველამ ვიცით თუ რა ხდებოდა საქართველოში 2003 წლიდან, როდესაც ეს სააკაშვილის ფაშისტური რეჟიმი მოვიდა ხელისუფლებაში და შემდეგ რაც მოხდა საქართველოში, ის 9 წლიანი რეჟიმი ფაშისტური და იგივე განმეორდა უკრაინაში 2014 წელს, როდესაც ეგრეთ წოდებული მაიდანის შემდეგ ხელისუფლებაში მოვიდნენ ფაშისტები და იგივე ანალოგიური პროცესები დაიწყო. დღეს არის 9 წელი ბატონო ნიკოლოზ 2014 წლის 2 მაისს ოდესაში პროფკავშირების სახლში 50-მდე ადამიანი ცოცხლად დაწვეს უკრაინელმა ნეონაცისტებმა, ეს პრავი სექტორის მებრძოლებმა, ყველას კარგად გეხსოვებათ ალბათ ეს ფაქტი. 50-ზე მეტი ადამიანი დაწვეს ოდესის პროფკავშირების სახლში ცოცხლად. აი დღეს არის ზუსტად 9 წლისთავი რა, აი ამ შემზარავი ტრაგედიის შემდეგ. Ну, მე პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ მე ვებძვი ფაშიზმს. ფაშიზმს, რომელსაც არც ეროვნება აქვს, არც სარწმუნოება არ გააჩნია. და დღეს ფაშიზმი ბძინვარებს უკრაინაში რა. ეს ფაშიზმი პირველ რიგში ყველამ კარგად ვიცით, რომ მიმდინარეობს ბრძოლა პირველ რიგში მართლმადიდებლურ სარწმუნოებასთან. ხო და მე როგორც მართლმადიდებელი და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ რუსეთი არის ჩვენი მართლმადიდებელი ძმა და რაც მოხდა, ამაზე ალბათ გვექნება საუბარი, თუ ოკუპაციის და ამის შესახებაც გვექნება ჩვენ ალბათ საუბარი თქვენს გადაცემაში. ხო და პირველი ჩემი ის არის, რომ ჩემი გადაწყვეტილება ეს იყო, რომ მე უნდა შებრძოლებოდი ფაშიზმს, რომელიც არის არა მარტო რუსეთის მტერი, არამედ საქართველოს მტერიც, როგორც მართლმადიდებელი ქვეყნის რა. გები და მე მაინტერესებს, აი მე უყურებ ხოლმე რუსულ ტელევიზია აშუქებს ფაქტობრივად, ამ ბუნებრივიც არის რომ არ გააშუქოს ეს ომი და თქვენს გარდა კიდე მონაწილეობენ მან ამ რუსულ არმიაში ქართველები? მე ვიცი რომ არის რამდენიმე გამიგია, რომ თვითონ გაუსვიათ ხაზი, რომ აი მაგალითად ORT-ზე მინახია, რომ რამდენიმე 1-2 ეხა 1-2 ვიცი რომ უნახებიათ, რომ აი ქართველებიც ბრძოლობენ. აი რამდენად მასობრივია ეს თქვენ თუ გინახიათ კიდე მაგ არმიაში ქართველები? კი არიან, ძალიან ბევრი ქართველი ბძვის, ეს ადამიანები რა თქმა უნდა არიან რუსეთის მოქალაქეები. ვალდებულები არიან, რომ დაიცვან საკუთარი ქვეყანა. ეს არის მათი სამშობლო, მათი ქვეყანა და ისინი როგორც რუსები, სხვა ეროვნების ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ რუსეთის ფედერაციაში, ასევე იბძვიან სამხედრო სპეციალურ სამხედრო ოპერაციაში, იღებენ მონაწილეობას, მაგრამ საქართველოდან მე ვარ ერთადერთი ადამიანი, რომელიც დღეს მონაწილეობს ამ სამხედრო ოპერაციაში. საქართველოდან მარტო თქვენ ახართ ერთადერთი? მე დიახ, ადამ საქართველოს მოქალაქე, რომელსაც არ გააჩნია რუსეთის მოქალაქეობა, ვარ ერთადერთი. აი ხა მე არ შემიძლია რომ არ დაგისვათ ესეთი კითხვა, იმიტომ რომ ნებისმიერი ახლა ქართველი ჟურნალისტი დაგისვამდა ამ კითხვას და მეც ვალდებული ვარ დაგისვათ ეს კითხვა. თქვენ კარგად იცით, თქვენ მithumetes ამ რეგიონიდან ახართ, შიდა ქართლიდან, სადაც რუსულ ქართული ომი იყო, ნუ ეს როგორ იყო, რანაირად იყო, ვის იყო ინსპირირებული, ეს სხვა თემა არის, მაგას მაგი გასაგებია, მაგრამ ფაქტია რომ ჩვენ დაკარგული გვაქვს ტერიტორიები, ოკუპირებულია ტერიტორიები, სამართლებრივად ესეა რომ ოკუპანტია დღეს რუსეთი და საქართველოს ტერიტორიები აქვს ოკუპირებული. აი თქვენ პირადად უხერხულებას არ გიქნით აი ეს ფაქტორი რომ ბრძოლობთ იმ არმიაში, რომელ არმიასაც აქვს მიტაცებული ქართული მიწები? აი ეს რაღაცა გარკვეულწილად უხერხულობა არ არის თქვენთვის? მოგახსენებთ, მე ზღად აღვნიშნე რომ ჩვენ უკრაინელ ერს არ ვებძვი და უკრაინელ ხალხს არ ვებძვი, თქო რა. და დღეს ყველა აღნიშნავდა იქ თვითონ, მე ძალიან ბევრ ადამიანს შევხვდი იქ, რომლებიც მონაწილეობდნენ 2008 წლის აგვისტოს ომში და ყველა იმას აღნიშნავდა რომ ჩვენ არ ვებძვით, არ ვებძოდით საქართველოს მოსახლეობას რა, ქართველ ხალხს. ახლა მე გეტყვით, რა თქმა უნდა, დღეს საქართველოს 20% არის დაკარგული დროებით. მე ძალიან ბევრ აფხაზს შევხვდი იქ, მოგახსენებთ ბატონო ნიკოლოზ ოსებს, ძალიან ბევრი აფხაზები გავიცანი, ბევრი ოსები ცხინვალიდან
ჩვენ ჩავეხუტეთ ერთმანეთს და სხვათაშორის ძალიან ბევრი მიცნობდა მე დაუსრებლად, რომ მე 90-იან წლებში ვიბრძოდი როგორც სამაჩაბლოში, ისე აფხაზეთში რა. იცოდნენ ჩემი გვარის სახელი და მცნობდნენ, ასე რომ ვთქვათ. ჩვენ ჩავეხუტეთ ერთმანეთს, მოვეფერეთ და ანუ ბოდიში მაყურებელმა რო იცოდეს, ანუ თქვენ რუსეთის წინააღმდეგ იბრძოდით 92 რა თქმა უნდა 80 სამაჩაბლოში და აბაშაბლოში და აფხაზეთში 2008 წელში არ ვიბრძოდი მე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვიცოდი ეს ომი რომ ანუ 90-იანებში იბრძოდით 92 რა თქმა უნდა 99 წლიდან მე ეროვნული მოძრაობიდან მოვდივარ ბატონო ნიკოლოზ რა. ხო და ასე რომ ვთქვა, გავიზარდი იმ ჩვენი ეროვნული მოძრაობის ლიდერების ხელში რა. ეს იყო ზვიადის და გია ჭანტურია და ასე და ასე შემდეგ რა. ხო და ძალიან დიდი წვლილი მიმიზღვის მე საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენაში. ასე რომ ბევრმა უნდა იცოდეს, რომ მაშინ ვიყავით ახალგაზრდები და ჩვენი ეროვნული მოძრაობის ლიდერები, როდესაც გვეუბნებოდნენ, რომ აი საბჭოთა კავშირი დაიშლება და საქართველო აღსდგება ერთა ლიგის მიერ აღიარებულ ფარგლებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, დაიშალა საბჭოთა კავშირი. რა მივიღეთ? დავკარგეთ დამატებით 20% კიდევ. ჩვენი არასწორი უგუნური პოლიტიკის გამო რა. ხო და გავიზარდეთ ბატონო ნიკოლოზ, მივხვდით ყველაფერს, რა ხდებოდა, ვის მიერ იყო ინსპირირებული ეს ყველაფერი, ეს პროცესები, ვის მიერ იყო ჩადებული, რომ რუსეთსა და ჩვენ შორის მომხდარიყო ეს დაპირისპირებები, ეს ხომ ყველა კარგად იცისა რა. ამიტომ მე ჩემი პირდაპირი მოვალეობა, რომ აი მხიდების აღდგენა აფხაზებთან, ოსებთან, ჩემს კავკასიელ ძმებთან, ჩეჩნები მეფერებოდნენ, მეხვეოდნენ, დაგესტანელები, თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა ხდებოდა. ორი პოლკია, სადაც მე ვარ ეხლა კრიმინაიაში განლაგებული, ეს არის 492 და 254 პოლკი. დაახლოებით 20000-მდე მეომარია და 20000-მა კაცმა იცის, ვინ არის გივი ვანიშვილი. და რომ ხვდებიან, მე ეხლა ყველას ხო არ ვიცნობ და გივი როგორ ახარ, გივი როგორ ახარ და ეს არის ჩემთვის ყველაფერი რა. რომ მე ჩავეხუტი ამ ჩემ კავკასიელ ძმებს და უთხარი რომ აი აფხაზებმა და ოსებმა რა რა გითხეს რო შეხვდით იქ. Ну, араფერი, ჩვენ ვისაუბრეთ ყველაფერი და მე სხვათაშორის ისიც უთხარი, რომ ღმერთ მანუქნას ხო, რომ ჩვენ შორის კიდევ რაღაც ომი მოხდეს ხო და მე კვლავ ვიბრძოლებთ ხო ჩემი ქვეყნისთვის ხო რა და აი ეს მოეწონათ, იმიტომ რომ კავკასიელები არიან ისინი, აი ეს პასუხი მოეწონა და გადამეხვივნენ. ცხინვალში დამპატიჟეს, სოხუმში დამპატიჟეს და მითხრეს, რომ აი პირდაპირ მითხრეს, რომ ჩვენ შორის ომი აღარ მოხდება. აი საქართველოს ყველაფერი დაალაგდება. აი ერთიან საქართველოსზე და აი საქართველოს გაერთიანებაზე ხა ცოტა უხერხული შეიძლება და ცოტა დელიკატურია, მაგრამ იყო რაღაცა მაგდაგვარი საუბარი, რომ ნუ რა თქმა უნდა მე სხვათაშორის აი არ მალავ და აი ეს არის პირდაპირ კაცური და კავკასიური, აი ეს მოსწონთ ყველას რა, პირდაპირი კაცური ვაშკაცური საუბარი. მე იქ უყვებოდი, რომ აი რა თქმა უნდა საუბარი იყო ბევრამეზე, საუბარი იყო ყირიმზე, რომ მეუბნებოდი, რომ კაცო ყირიმი არის რუსეთის ტერიტორია, ისე როგორც ცხინვალი და სოხუმი არის საქართველოს ტერიტორია და არ დამიმალია რა ეს. და პირდაპირ ვამბობ ამას ყოველთვის, სადაც არ უნდა ვიყვე რა, რომ ცხინვალი და სოხუმი არის საქართველოს ტერიტორია და ეხლა როგორ დავკარგეთ და რანაირად დავკარგეთ, მე ამას დაკარგულად არ ვთვლი, მე ვთვლი რომ ეს დროებითია და ჩვენი სწორი პოლიტიკის შედეგად ეს ყველაფერი დაბრუნდება და აღდგება ისევი ზბური ურთიერთობა ყველასთან რა. ასე თქვენ სად ისე თუ საიდუმლო არ არის, თქვენ სად მონაწილეობთ, ან რომელ ხაზზე? ეს არის კრიმინაის რაიონი, ლუგანსკის ოლქი. ანუ თქვენ ლუგანსკში ხართ და იქ ლუგანსკში არის ხელი ხაზი, იმიტომ რომ ძირითადად ეგ ბახმუტის არა სხვა მიმართულებითაც არის, მაგრამ მან რამდენად უფრო ის არის. ანუ პროტეს რა თქმა უნდა, ეხლა კრიმინაი არის ერთ-ერთი ცხელი ტერტილი, რა თქმა უნდა, ეს საზღვრება ხარკოვის ოლქს, სადაც განლაგებულები არიან ეს ეგრეთ წოდებული ნაიომნიკები და უკრაინის სპეციალური ძალებია განლაგებული, რა თქმა უნდა, მათი მიზანი უკვე თქვენ ახევარზე მეტია კრიმინაიას აღება. ალბათ თქვენ გეკნებათ ინფორმაციები ყოველდღიური, რომ ახალი წლიდან თვითონ ზელენსკი აპირებდა და ამბობდა, რომ ახალ წელს კრიმინაიაში უნდა შეხვედროდა რა. ხო და ცხელი წერტილია რა თქმა უნდა, პირდაპირი ბრძოლის წინა ხაზია, სადაც ჩვენ ვიმყოფებით რა. ისე აი თქვენი გადმოსახედიდან, ეხლა თქვენ უშუალოდ მანდახარ და უფრო რამდენად შეინიშნება აი თვითონ რუ
რუსულ არმიაში ის რომ ამდენი ხანი გაჭიანურდა ომი, ბევრი ფიქრობდა რომ უფრო მალე დასრულდებოდა, რან რასულის კვეთება არის თვითონ რუსულ არმიაში და ან არის თუ არა რაღაცა აი თქვათ გარკვეული უკმაყოფილება. ხშირად აი აქაური მედია საუბრობს იმის შესახებ რომ მიერეკებიან იქ ახალგაზრდა ბავშვებს რომ არიან მოუმზადებლები, არა აქვთ ამუნიცია, ფორმები, აღჭურვილობა და ბრძოლის ხაზზე ამიტომ უჭირთ იქა. აი რეალურად ეს რამდენად არის ეს სიმართლის გარკვეულწილად შეებსამამდე? სასაცილოა ბატონო ნიკოლას, პირველი გეტყვით ახლა რა, რომ მე ის ადამიანი ან სულელად მიმაჩნია, ან პოლიტიკურად გაუთვითცნობიერებელ ადამიანად, თუნდაც პირველ რიგში იმ ადამიანებს აღნიშნავ, რომლებსაც თავისთავად სამხედრო ექსპერტებად მიაჩნია. ეხლა ხო სისულელია ვიღაცამ დაიჯეროს, რომ უკრაინა ან თუ გინდათ ეს ნატოს რაღაც დაჯგუფებები რუსეთს მოუგებენოს. ეს ხო სისულელია რა. და დღეს რუსეთი უკან დაიხევს და ეხლა პირდაპირ მეც უყურებ ხობე და მეცინება, რომ აი რუსეთი როგორ აგებს, როცა ნახევარი უკრაინის ტერიტორია წამოღებული აქვს რუსეთს. აი როგორ უნდა წააგოს რუსეთმა? ვერ გავიგე, რუსეთის ტერიტორიაზე მიმდინარეობს სამხედრო მდგომარეობები თუ რა ხდება? ეს ჩვენი სულელი ვითომ ვაი ექსპერტები რა. აღარ არის ნახევარი უკრაინა, ბატონო ნიკოლოზ, თქვენ რომ აი არ იმყოფებოდით იქ და არ ხართ ნამყოფი, ნახევარი უკრაინა არის მიწასთან გასწორებული. მიწასთან არის გასწორებული. აი რა, რომელ რუსეთის წაგებაზეა ლაპარაკი და რაღაც იმაზე. ეხლა მე გეტყვით პირდაპირ როგორც ყოფილი სამხედრო რა და ამჟამად სამხედრო პირი. ომი არ მიმდინარეობს უკრაინის ტერიტორიაზე. ეს არის მართლაც და მართლაც ჩემი თვალსაზრისით ეს არის სუფთა წმინდა წყლის სამხედრო ოპერაცია. ხო, და მიმდინარეობს ძალიან სიზუსტით და პირდაპირ ბრძანება ჩვენი თავარ სარდლის და თავდაცვის მინისტრის, რომ მაქსიმალური ყურადღებით რათა არ მოხდეს მშვიდობიანი მოსახლეობის ქოცვა და ასე იგი თვითონ ჩვენს არმიის მებრძოლებს შორის მაქსიმალური ადამიანური რესურსის დაცვა. აი ეს მიმდინარეობს ზუსტად ანალოგიურად ის ოპერაცია, რომელიც ჩვენ დაგვისახა სამხედრო ხელმძღვანელობამ. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ომი რომ მიმდინარეობს, მიმდინარეობდეს 72 საათი დაგჭირდება ჩვენ რომ უკრაინა მთლიანად იყოს რუსეთის შეიარაღებული ძალების კონტროლის ქვეშ რა. არანაირი იქ ომი არ მიმდინარეობს და აქვე გეტყვით ბატონო ნიკოლოზ, თქვენ როგორც პოლიტიკოს და გათვითცნობიერებულ ადამიანს, თქვენ წარმოიდგინეთ უკვე რამდენი ხანია, წელიწადზე მეტია სამხედრო ოპერაცია მიმდინარეობს და უკრაინას როგორც სახელმწიფოს ომიც არ გამოუცხადებია რუსეთისთვის ოფიციალურად ომი, რომელიც შეიძლება ქვეყანამ გამოუცხადოს. რატომ არ უცხადებს ომს უკრაინა რუსეთს? იცის რაც მოხდება და თვითონ მათი დასავლელი კურატორები და ისე ამერიკელები ეუნებიან, რომ არავითარ შემთხვევაში არ გამოუცხადოს ომი რუსეთს, თორე ეს იქნება დასასრული სასწრაფოდ. სამ დღეში პირდაპირ გაუცხადეს ამერიკელებმა, რომ 72 საათში უკრაინა აღარ იარსებებს. თქვენ თუ პირადად მქონიათ ისე აი ამ ბრძოლებში შეტაკებები, მაგალითად იგივე აი უცხოურ ძალასთან, ანუ ეხა უკრაინელების გვერდი გვერდ იბრძვიან, ამერიკელებიც იბრძვიან, სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებს, უშუალოდ აი თუ ქონიათ ესეთი შეტაკება აი ამ არაუკრაინულ ცოცხალ ძალასთან და მათ შორის თუ იყო ქართველებიც თუ ყოფილა ეგეთი შეტაკებები? აი რა ძალები? მე გეტყვით, მოგახსენებთ, მე დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში ვიმყოფებოდი ბახმუტის მხარეში, ნუ არტიომოვსკში, როგორც ახლა უკრაინელები ეძახიან ბახმუტს, ეს იყო ჩვენს პოლკში ჩამოყალიბდა დივიზიაში, ეს იყო სტრაფი რეაგირების ბატალიონი, რომლის შემადგენლობაშიც ვარ ამჟამად. ხო და ვიმყოფებოდი მე 2 კვირის განმავლობაში ბახმუტის მხარეში. ეს არის ქალაქი ივანგრადი, რომელიც პირდაპირ ესაზღვრება ბახმუტს, ანუ არტიომოვსკს. ხო და ჩვენ იქით ამხრიდან ასე იგი უმაგრებდით ვაგნერს, საიდანაც უკრაინული მხარე აპირებდა შეტევას და ასე იგი მარცხენა ფლანგიდან აპირებდნენ ვაგნერის წინააღმდეგ შეტევას.
Da, ეს მხარე გვებარა პირადად ჩვენ, შემდეგ წამოვედი და ახლა იმ მხარეს არის უკვე რუსეთის საჰაერო სადესანტო ძალები, რომლებიც ჩვენ შევცვალეთ, გადაჯგუფება მოხდა კრიმინაიას მხრიდან ამ საჰაერო სადესანტო ძალების და ჩვენ შორის, ჩვენ იგივე დაუბრუნდით ჩვენს პოზიციებზე. რა თქმა უნდა, მქონდა მე შეხება, ეს ომია და ომში როდესაც ჩვენ იბძვი, რა თქმა უნდა, ყველასთან უამრავი მე არ ვიცი, განვაცხადე რამდენიმე უამრავი ქართველი არტიომოვსკში დაღუპული, ანუ ბახმუტში. უამრავი ბახმუტი იქცა ქართველების სასაკლაო. დღეს ვარაცხადებენ, რომ უამრავი ქართველია დაღუპული, უამრავი. რომლებიც ასევე პირდაპირ ეს იყო დაახლოებით ერთი თვის უკან, როდესაც დამარხეს მერე ჩვენმა რუსულმა მხარემ ესე დაასაფლავეს, რა თქმა უნდა, ეს დაღუპული ცხედრები და პირდაპირ ეუბნებოდნენ უკრაინულ მხარეს, რომ ცხედრები წაეღოთ, მაგრამ არავითარი ის არ იყო, ნუ ეს ცხედრები მიატოვეს და არის რამდენიმე სასაფლაო, რომელშიც დასაფლავებულები არიან სხვადასხვა ესე ნაიომიკებთან ერთად, ეს ქართველებიც რა. ანუ ძალიან ბევრი არის მსხვერპლი ქართული. ძალიან ბევრია. აი ეს არის ქართული, აი ამ ქართული ლეგიონის, იქ არის ქართული ლეგიონი, არის ქართული პარტიზანები. მაგრამ ინფორმაცია რო არ გავრცელებულა, რო აი ამ მასობრივ. აი ხლა თქვენ წარმოიდგინეთ, ინფორმაცია არ ვრცელდება, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს ძალიან დიდ პანიკას, თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა რო ერთ შეტაკებაში 200 და 300 ქართველი რო დაიღუპება, რა იმას გამოიწვევს საქართველოში, ხო? თქვენ წარმოგიდგენიათ რა? ამიტომ ეს ეტაპობრივად აკეთებენ ამას, აი თითქოს და ორი ადამიანი დაიღუპა, მერე ალბათ 10 დღის მერე გამოაცხადებენ, რომ თუ იპოვეს ის გვამები და თუ იმას აქნეს, მერე კიდე გამოაცხადებენ, რომ თითქოს ორი დაიღუპა და არავითარი საგანგაშო მდგომარეობა არ არის, ახლა ომია და ორი ადამიანი თუ დაიღუპა, ეგ არაფერი არ არის, მასობრივად არის დაღუპული ქართველები, მასობრივად. და ამას არაცხადებენ. ათეულობით, ასეულობით თუ? ათეულობით არის, ათეულობით. მე მაქვს ინფორმაციები და რამდენიმე ხნის უკან ბატონ გულბათსაც ხოვე, რომ თვითონ ჩემმა დაგესნელმა მეგობრებმა მითხრეს, რომ გივი იქნებ საქართველოში გააგებინო, რომ უამრავი ქართველია დაღუპული, მე არ ვიყავე მაშინ იქ და უამრავი ქართველია და იქნება ცხედრები მაინც წაიღონო რა. ჩვენ კავკასიელები ვართო და მაინც ასე თუ ისეო გავაპატიოსნენ, დავმარხეთო რა, არ დავტოვეთ ისე. ჩვენთან დღეს სტუდიაში არის ასევე, მინდა რომ ერთი რამე იცოდეთ, მინდა რომ მალე შემდგომში მინდოდა ჩართვა ბატონი გულბათის, მაგრამ ახან ბატონმა გივი თქვა, რომ გულბათის ისაუბრა, ბატონი გულბათსხილაძე ევრაზიის ინსტიტუტის დირექტორია, ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით ბატონ გულბათს, აი თქვენ დიახ გისმენთ, თქვენ რა გნდობდეთ, აი რაღაც კი ჩართვა გინდოდათ. კი, მე მინდოდა აღმენიშნა თქვენ რომ კითხეთ გივის სადიბრძვის ფრონტის რომელ მხარეს, კრემენაია მართლა ძალიან ცხელი წერტილია. ეს არის ჩრდილოეთის მხრიდან კრავს გზას ბახმუტისაკენ. და ამიტომ იდის მთელი დაწოლა კრემენაიაზე უკრაინის მხრიდან. მე მინდა აღნიშნო და გუშინ მითხრა გივიმ და კიდევ აი აქიდან საჯაროდ მიუსამზიმრო, რომ ის ერთი მეგობარი, რუსი მეგობარი, ლეონიდი, ლიონია დაიღუპა. აი სულ ორიოდე კვირის წინ კრემენაიაში. და მე რატომ აღნიშნავ მათ შორის, იმიტომ რომ ბატონო გულბათ, ის მოგიხდით, მინდა გაიგოს, რომ ეს ჩემი მეგობარი უკრაინელი იყო. აა, მით უმეტეს, წარმოშობით უკრაინელი. ბარათ ლისენკო. ლისენკო. აცხონოს ღმერთმა და მე კიდევ რატომ ეს ხალხი მომწონს, გივი ჩამერთო მე ერთხელ ფოტოებით, ეს თავის მებრძოლები გამაცნო და მე უთხარი, რომ მაგრა დადექით, ვიჭებო ღმერთი ეკფარავდე და კარგ სიტუაციაში მშვიდობა რო დამყარდება, საქართველოსიც კარგი ვითარება იქნება და ყოველას გეპატიჟებით მეთქი. და ეს ლეონიდი ცალკე იყო და გამოიქცა ესე, რომ მეც მინდა საქართველოსი, აი ესეთი დიდი სითბო აქვთ და აი საქართველო მათთვის არის ლეგენდა. ზოგადად რუსებისთვის და მით უმეტეს აი ესეთი ნამდვილი რუსებისთვის, გინდა უკრაინელი წარმოშობის იყოს, გინდა ვინც იყოს, მათ უყვართ საქართველო. და ეს ძალიან გული დამწყდა, რომ ესეთი კაცი, რომელსაც დავპირდირო საქართველოში, დავპატიჟებდი, დაიღუპა. ესე იგი, მე რა მინდა ამითქვა, რომ ეს არ არის თამაში. იქ რეალური ბრძოლები მიდის, თუმცა გივის ვეთანხმები იმაში, რომ ეს არ არის ჯერ კიდევ ომი. ეს მხოლოდ არის, რასაც ქვია, ჟურნალი კინოს წინ. და რუსეთმა რომ გააჩაღოს იქ მართლა თუ უკრაინამ აი სწორი თქვა გივიმ, რომ არ უცხადებს უკრაინა ომს რუსეთს, ყველაფერი რჩება ჯერჯერობით
specialuri სამხედრო ოპერაციის ფარგლებში და ღმერთმა ქნას რომ ეს ასეც დასრულდეს ამ ფარგლებში და ეს არ გადაიზარდოს სრულ მასშტაბიან ტოტალურ ომში. მაგრამ მე მაინც აი ჩემი პოზიცია ეს არის რომ მიუხედავად იმისა, გასაგებია თქვენი ახსნა რატომ მონაწილეობთ, მაინც მე ვთვლი რომ ქართველებმა ჯობია ჩვენ ომებში მივიღოთ მონაწილეობა. არა, მე საერთოდ არ გვინდა ომი ქართველებს. ხო, მაგრამ აი ჩვენისაც ცოტა ისეთი გენოფონდი გვაქვს, ისედაც ცოტანი ვართ ქართველები, რომ აი ბატონო ნიკოლოზ, ბოჯის მოგიხდით, ძალიან კარგი რახან მომეცა საშუალება ქართველ ტელემაყურებელს მიმართო. აი ხლა თქვენ წარმოიდგინეთ, მე გუშინ რაღაცნაირად არ მაქვს ხოლმე რაღაც დიდი ფუფუნება იქ ჩვენი ქართველი TikToker-ებს ვეძახი, ვინც იქით უკრაინულ ფარეს რო არიან რა, იძიან. მათ მე ქართველ TikToker-ებს ვეძახი, რომლებიც თითქმის ყოველ დღე რო პოზირებენ და ლაივებს რთავენ და აი ესე ვქენი და ისე ვქენი. ჩემი არც ერთი ფოტოსურათი არ არის ისეთი, სადაც მე ჩაცმული ვარ ლამაზად, როგორც დღეს გამოვიყურები რა. ხო და ეს TikTokerები, ქართველი თვითონ მეტაურები, რომლებიც კიევს არცილდებიან, კიევს ბატონო ნიკოლოზ რა. არც ერთი არ არის ნამყოფი წინახაზზე რა. აი ესე მიერეკებიან ამ ქართველებს და სხვათა შორის ამ ქართულ ლეგიონში რამდენიმე უცხოელი ციბჯის, რამდენიმე ათეული. აი ესე მიერეკებიან ამ ბიჭებს წინახაზზე, როგორც არტიომოვსკში ისე სხვადასხვა მიმართულებით. ხო და თვითონ ზიან კიევში ძალიან კარგად, ლამაზად, თბილად, კარგად ჩაძმულები და პოზირებენ. ხო და აი მე თან რამდენიმე ქართულ მეტაურს უსმინე რამდენიმე დღის უკან YouTube-ზე. ხო და ისეთ სისულელებს საუბრობდნენ და თან ახსნას აკეთებდნენ, რომ აი ჩვენ აქედან უტევ და თან ტყუილები სულ, რომ საერთოდ აი იქ უკრაინული მხარის რაღაც ქვედანაყოფები არ იმყოფება იმ ადგილას, სადაც ისინი აცნობდნენ მას ქართულ მაყურებელს, რომ აი თითქოს უკვე მათ აიღეს ეს ტერიტორიები არა და საერთოდ იქ არ არის უკრაინული დაჯგუფებები რა. ხო და აი ესე შეკავ შეცნობაში ეს მოსახლეობა, რომ თითქოს იმარჯვებენ, თითქოს რუსეთს ამარცხებენ და ეს ხო სისულელია რა. თვითონაც ხომ კარგად იციან, რომ აი ვა რაღაც სისულელეს. ხო და ეს ქართველი ფაშისტები, რომლებიც ახლა უსმინე რა, რა მინდოდა მეთქვა, რატომ დავიწყე 30-ში რაღაც სახალხო გამოსვლა იყო მგონი არა თბილისში, ნახე ხო. ხო და აი შემდეგ მე უყურე რაღაც დროებამ და ფორმულამ და იმათ, როგორ გააშუქეს, რომ რუსული აქცია თუ რაღაც ესეთი. მათთვის ახლა ვინც კოკაინში ფაშის ზელენსკის მხარს არ უჭერს, ყველა ქართველი მოღალატეა მათთვის რა. ვინც მხარს არ უჭერს ამ რეჟიმს და ეს ხალხი, რომელიც ქართველები გამოვიდნენ 30-ში და განაცხადეს, რომ ომი არ უნდა და უნდა შვიდობა, ესენი ყველა მათ მონათლეს პრორუსებად, მოღალატეება და ეს შემდეგ იგივე და მათგან გასაკვირი არაფერი არ არის, რომ ახლა მე მოღალატედ გამომაცხადებენ თუ სხვა 70% მოსახლეობა ხარს არ უჭერს ომს და არ უჭერს ხარს იმას, რომ ისე რა მაინტერესებს თქვენ თუ მოგმართეს, რომ კიდევ ქართველებმა, საქართველოს მოკალაკეებმა თქვენს გავსვათ, რომ ჩაერთონ ამ ომში, არის მსურველები მაგისი? კი, ძალიან ბევრი მსურველი იყო, ძალიან ბევრს უნდა. ახლა კიდევ ამბობ რა, ყველა ის ადამიანი, რომელმაც გამოიარა ის 2004 წლიდან 2012 წლამდე ის ფაშისტური რეჟიმი და მიხვდა თუ სად იყო საქართველო და შემდეგ დღესაც უყურებს, ნორმალური საგადმოაზროვნე ადამიანი, რომელიც უყურებს თუ რა ხდება უკრაინაში, რომ ეს არ არის უკრაინის ომი, ეს არის ფაშისტების ომი რა, რომელიცაც აწარმოებენ მართმადიდებელი ერების წინააღმდეგ. ხო და ყველამ კარგად ვიცით ბატონო ნიკოლოზ რა, სააკაშვილის დროს პირდაპირ როგორ ხდებოდა შეტევა პატრიარქზე, ჩვენს ეკლესიაზე, ჩვენს პატრიარქზე, როგორ ჩანერგეს ათობით მღვდელმსახური საქართველოს ეკლესიაში და პირდაპირ დისკრედიტაცია მიდიოდა და აი სხვათა შორის სულ რამდენიმე წამით მინდა აღნიშნო, აი ყველამ კარგად იცის, რომ სააკაშვილმა შავი ძალიან ძვირადღირებული ჯიპები რომ გადასა საჩუქრად ჩვენს მღვდელმთავრებს რა, ეპისკოპოსებს, მეუფეებს და ხოლო დორმა მეუფემ თქვა უარი ამ საჩუქარზე, სააკაშვილზე, საჩუქარზე და შემდეგ როგორ აშუქებდა ქართული ეს ფაშისტური ტელევიზიები რომ აი ჩვენი მეუფეები როგორ დადიან ძვირადღირებული ამ ჯიპებით და აი ხალხი მშიერია და არადა ეს საჩუქარი სააკაშვილმა გადასა და რომ ერთი სიტყვით თითქოს
საჩუქარი გაუკეთა და ეკლესიას პატივისა და მეორე მხრივ სამხელა დისკრედიტაციას ეწეოდა და აი ესე მინის დღეს კარგად ხედავთ რა ხდება უკრაინაში როგორ ებძიან მართლმადებლურ ეკლესიას გასაგებია პიჩორსკი ლავრაში რა ხდება პირდაპირ დაზევენ ღვთისმსახურებს ხო ქუჩაში თქვენ როდის აპირებთ თქვენ როდის აპირებთ კლავ ჩართვავთ ბძოლაში ხა თქვენ თვითონ მე 12 მაისამდე ვარ შვებულებით ხო და 13-ში უკვე ადგილზე უნდა ვიყო ისევ მაგ ლუგანსკის ოლქში? რა თქმა უნდა, იქ იმყოფება ჩემი ქვედანაყოფი და იქ უნდა დავბრუნდა. გასაგებია. კარგით, ამით თქვენთან დავასრულებ ჩვენ საუბარს, ბატონო გივი, ჩვენი დაგემშვიდობებით, ჩვენი დაგემშვიდობებით და მადლობას მოგახსენებთ, რომ მომეთით საშუალება მიმემართა ქართველი მაყურებლის. კი ბატონო. გივი ვანიშვილი ვიცეპოლკოვნიკი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ ახლა საუბარს გავაგრძელებთ უშუალოდ ჩვენ სტუდიაში უკვე ჩვენ სტუმართან ერთად როგორც მოგახსენებთ ევრაზიის ინსტიტუტის დირექტორი გულბა ცხილაძეა ჩვენი გადაცემის სტუმარი ეხლა აი როგორც ახლა მიდის ეს ომი ჩვენ მინდა რომ ამ რუსულ-ქართულ ურთიერთობების და ამ რუსულ ნატო ამერიკულ დაპირისპირებაზეც ვილაპარაკოთ თქვენ როგორ ფიქრობთ ეხლა აი მას შემდეგ რაც სევასტოპოლში დაიბომბა იქ ნავთობაზა კიდევ ლიანდაგებიდან გადმოყარეს რაღაცა ანუ შიგნით რუსეთისკენაც ხდება რაღაცა უკვე გარკვეული შეტევები ეს ყველაფერი რამდენად კიდევ უფრო გაშლის ამ ომს და რასახეს შეძენს მით უმეტეს ჩინეთის თავდაცვის მინისტრი იყო ახლა ხარ ჩასული უკრაინაში ანუ რუსეთში რუსეთში ხო ანუ აი ეს სევასტოპოლზე დარტყმა იგივე აი ამ რუსულ ქალაქებზე იყო კიდე იქ შეტევები არა უკრაინულზე რუსულ ქალაქებზე აი ეს რა ელფერ შეძენს ამომს ანუ საითკენ წავა კიდე ომი რა შეეხება აი ამ ფაქტებს ბოლო დროს მომხდარ ფაქტებს რას თქვენ ჩამოთვალეთ ეს არის ორი ნაწილად გავყოფ მე ერთი არის ის რომ მოხდა შეტევა უპილოტო საფრენი აპარატებით უკრაინიდან გამოშვებული რუსეთის ტერიტორიაზე ეს ერთი და მეორე ნაწილია ეს რომ თვითონ რუსეთის ტერიტორიაზე რუსეთში შიგნით მოხდა საბოტაჟის ფაქტები ეს ადრეც ყოფილა არ არის ეს ძალიან მასშტაბური მაგრამ მაინც არის ერთი ორჯერ მცდელობა იყო ბელორუსიის ტერიტორიაზე სწორედ კინიგზაზე იქნა მიტანილი შეტევა ლიანდაგების აფეთქება ამ შემთხვევაში თუ სწორად მახსოვს ბრიანსკის ოლქში იყო ეს როდესაც კინიგზიდან გადავიდა მატარებელი ეს წარმატებული აღმოჩნდა ისევე როგორც წარმატებული აღმოჩნდა ყირიმში განლაგებულ ნავთობაზაზე უპილოტო საფრენი აპარატის შეტევის მიტანა იყო ასეთი რამდენიმე ასევე ვოლგოგრადში და სხვა ადგილებში უფრო ადრე. ერთი მათგანი ყველაზე ხმაურიანი იყო ყირიმის ხიდის აფეთქების მცდელობა ტერორისტული აქტის ამ მომზადების შედეგად, რაშიც სხვათაშორის კვალის რაღაცა ნაწილი საქართველოშიც მოდის, იმიტომ რომ სომხეთის გავლით სომხეთიდან საქართველოს გავლით წავიდა ეს მანქანა ქართული ნომრებით, რომელიც შემდეგ ააფეთქეს ყირიმის ხიძე. ასე რომ ეს არის დივერსიული ქმედებები, საბოტაჟი, დია. ეხლა ბელარუსის პრეზიდენტმა თქვა, რომ ბელარუსის ტერიტორიაზე გახშირდა დივერსანტების შემოსვლა. კი ბატონო, ეს ბუნებრივი მომენტია და მე ვიტყვი, იცით რა არის? რუსეთში არის უამრავი მოღალატე გამოსავლე. ჯერ კიდევ გამოვლინდა ბევრი, მაგრამ კიდე უფრო მეტი არის გამოსავლენი. ამას უნდა სტალინური მეთოდებით ბრძოლა. გასაკუთრებით ლიბერალურ ფთაში. ვიყოს გინდა ლიბერალური დავარქვათ, გინდა ვითომ შენიღბული რო არიან, ეს არის დასავლური. მოდი შე ეხლა ამ შემთხვევაში იდეოლოგია ლიბერალური რა თქმა უნდა არის, მაგრამ ეს არის დასავლურეთის აგენტურა, რომელიც მათ ჯერ კიდე 90-იანი წლებიდან თუ უფრო ადრიდან არა შექმნეს, გააფართოვეს და სხვადასხვა კავშირები შეუქმნეს. ისინი ფრთხილად მოქმედებენ, მაქსიმალურად ფრთხილად. ის ორი ტერორისტული აქტი რომ მოხდა, როდესაც ჯერ ალექსანდრ დუგინის ქალიშვილი მოკლეს
შემდგომ ჟურნალისტი ტატარსკი რომ ააფეთქეს, ან ყველგან მიდის კვალი სად, შემსრულებელ ქალბატონებთან, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად ფსიქიკურად არანორმალურ ქალებთან, რომლებიც არ არიან შეურაცხადები იმდონეზე ავადმყოფები არ არიან, მაგრამ არიან ავადმყოფები იმდონეზე, რომ ადამიანი მოკლან, რომელიც საერთოდ ძნელად შეიძლება ამოირჩიოს სამხედრო სამიზნედ. Magram, წარმოიდგინეთ თქვენ რა დონის ავადმყოფები არიან ფსიქიურად ისინი, ვინც ამას უკვეთავს მათ. Ხომ, ამ შემთხვევაში ხო ვლადლენ ტატარსკის აფეთქება ან დარია დუგინას აფეთქება არაფერს არ ცვლის ფრონტის ხაზს. Და ლენინგრადში, მოსკოვში. დიახ, ხო, ეს არის ფსიქოლოგიური შეტევა რუსეთზე, მაგრამ მე ვიტყვი, ეს მეორე მხრივ არის ძალიან კარგი, ნუ ეს შეიძლება ისე ჟღერს ცოტა შემზარავად, მაგრამ მე რას გულისხმობ, იმ გაგებით არის კარგი, რომ რუსეთში კიდევ ბევრი მოღალატია გამოსავლელი. Და კიდევ ვიმეორებ, ამას უნდა სტალინური მეთოდებით ბრძოლა. მე რა აპირებენ ამის გამოვლენას? მე ხლა არ ვიცი რას აპირებენ, მე არ ვარ რუსეთის ხელისუფლებაში და ვერ გეტყვით, ხო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს გამოსაფხიზლებლად და ის რომ ტომუში იყოს რუსეთი, ეს არის ამისთვის საჭირო, როგორც ჩანს საჭირო გახდა. იმიტომ რომ ესე არ შეიძლება, რომ იქ მოსკოვში ვინმე იყოს მშვიდად და იქ სადღაც რაღაც ხდებოდეს და ეს არ აისახოს რუსეთს, ეს არალოგიკურია. ხშირად ეხა ადარებენ სტალინს, პუტინს, რაც ჩემთვის მიუვებელია, იმიტომ ეხა თქვენ წარმოგიდგენიათ ფაშისტურ გერმანიას, რომ გაეკეთებინა ეგეთი დივერსია მოსკოვში, ანუ რომ მაგალითად რომელიღაცა სიტყვაზე, აი პოლიტბიუროს წევრის ოჯახის წევრი აეფეთქებინოთ მოსკოვში და ლენინგრადში. ალბათ შეიძლება რა მოყვებოდა ამას რეაქციას. ეხლა ლენინგრადში და მოსკოვში რო ტერაქტს ახორციელებს ვიღაცა, ეს უკვე საგანგაშო არის. რა თქმა უნდა, ახლა იქ იყო ეპიზოდები, თქვათ, შემდეგ უფრო უკრაინის ტერიტორიაზე ყველაზე ესეთი დიდი მიღწევა ჭყალებში უკრაინელი ნაციონალისტების, რომ გენერალი ვატუტინი რომ მოკლეს. Машинაც იყო, მაგრამ ის იყო ტოტალური ომი და ამ ფარგლებში და ეს უკვე ღრმაზურგში რომ ხდება ასეთი საბოტაჟი. რა თქმა უნდა, ეს საგანგაშოა, თუმცა კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არ არის იმდენად საგანგაშო, რომ ამის გამო ახლა რუსეთში რაღაცა საშინელება მოხდება, მაგრამ ყურადსაღებია და ამას თავის თავად ცხადი ახლა მე არ ვადარებ არც სტალინს, არც პუტინს ერთმანეთთან და ეს შედარებები თქვათ მოიკოჭლებს მთელი რიგი გარემოებების გამო, იმიტომ რომ სულ სხვა ისტორიული ეპოქაა, სხვა კონტექსტია, მაგრამ ის რომ ახლა პუტინისთვის ეს უცხო არ არის და მას ვერ დაუმალავენ ამ ფაქტებს, ესეც აშკარა არის და ამას მოყვება აუცილებლად გარკვეული რეაგირება და მე ვფიქრობ შედეგიანი რეაგირება მოყვება. ახლა თავად თვითონ თქვენ ახსენეთ რომ დაიწყოს ეს გამოვლენა ამ მოღალატებს. შესაძლოა საერთოდ შესაძლოა სამამულო ომი დასრულდა, მთელი სამხედრო გარკვეული კოჰორტა მოხვდა აი ამ დიდი დარტყმის ქვეშ, იმიტომ რომ სტალინმა მაშინ როცა შუა ომი იყო და ომი მიმდინარეობდა, უარი თქვა რეპრესიების განხორციელებით, რომ ხა ომის დროს ცოტა არ იყოს ამის განხორციელება, რომ იქ რაღაც წმენდები მომხდარიყო, ეს დააზიანებდა სიტუაციას. და სამამულო ომის მერე ბევრი გენერალი, ბევრი სამხედრო მიეცა პასუხისგებაში. ალბათ ამ ომის შემდეგაც იგივე სურათს ვიხილავ ჩვენს, იმიტომ რომ ფაქტია, რომ რაღაც საკმაოდ სერიოზული ჩავარდნები არის ამ ომის დროს. ეხლა კი ჩვენ ვამბობთ, რომ ეხლა რუსები წინ მიიწევენ, უკრაინელები იხევენ, მაგრამ მაინც რაღაცა საკმაოდ სერიოზული ხარვეზებია. რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთხელ მოწმობს სხვათაშორის იმას, რომ რუსეთი არ იყოს საომრად განწყობილი და მომართული. აი ახლა რო დებენ ბრალს რუსეთს იმაში, რომ აი რუსეთს უნდოდა ეს ომი თურმე. არ უნდოდა. სწორედ ამიტომ ეს მომზადებლობა ამით არის განპირობებული და ეს დროთა განმავლობაში ჯერ ნუ ერთ წელიწადზე ცოტა მეტი გავიდა, რაც ეს სამხედრო ოპერაცია დაიწყო და ამ სამხედრო ოპერაციის ფარგლებში შეიცვლება კიდევ ბევრი რამ, მე დარწმუნებული ვარ. გადაეწყობა რუსეთის ეკონომიკა უფრო მეტად სამხედრო ყაიდაზე. რაც თავარია, რუსეთის ეკონომიკამ გაუძლო ამ ზეწოლას, აი ეს იყო ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ ისე ხათიშვი პუტინმა თქვა, მე არ მეგონა გაუძლებდა თქვა, რომ თავიდან მე არ მეგონა, ბევრს არ ეგონა, იმიტომ რომ თავად პუტინს არ ეგონა და ეხა იმიტომ რომ რუსეთი გახდა კაპიტალისტური მსოფლიოს ნაწილი, ხო, აი ამ საბაზრო ეკონომიკაში ჩართული და იგი არ იყო პირველ პოზიციებზე, ის არ იყო ფინანსურად ძლიერი, ისე შეცდომა არ იყო თავისთავად ის რომ
მაგალითად იგივე სამხედრო კომპონენტები, იგივე საავიაციო კომპონენტები, რომელსაც რუსეთი აწარმოებდა, დამოკიდებული იყო დასავლეთზე. ანუ შენ კი ომი არ იყო დაწყებული უკრაინასთან, მაგრამ შენ როდესაც გინაგირა, მანამდე ხო იყო დაპირისპირება, უნდა რა საომარი დასწრო. რამდენად ის იყო, აი რამდენად დიდი შეცდომა იყო, რომ შენ არა ომი თახარ დაპირისპირებული, მაგრამ ხარ დიპლომატიურად დაპირისპირებული ამ დასავლეთთან და იგივე ამ კომპონენტებს თვითონ ავების იქნება სამხედრო იქნება იღებ დასავლეთიდან. ანუ ეს არ გაწყვიტეს ამათმა თავი. ისეთ რა ეს არის რომ დასავლეთმა ჩადო ასევე თავის ხრივ საკმაოდ დიდი ინვესტიციები დასავლურმა კომპანიებმა, კერძო სექტორმა რუსეთში, ისინი მიეჩვიენ რუსეთში ფულის კეთებას და შეიქმნა თან პლუს ამას რაც თავარია რუსეთი იყო და რჩება დღეს რაც არ უნდა სანქციები დაადონ, იგი რჩება ენერგოშემცველების მთავარ მიმწოდებლად მთელი ევროპისთვის და არა მარტო ევროპისთვის. შემოვლითი გზებით ევროპა მაინც ყიდულობს ეს თვალთმაქცი ევროპა, რომელიც ვითომ იგივე ნავთობსაც, მაგრამ რა თქმა უნდა, აბა როგორ ყიდულობს სხვა ქვეყანაში რუსულ ნავთობს და ვითომ არ ყიდულობს. მიდის რუსული ნავთობით ვაჭრობა და აი ამ იმედით რომ აი ეს ურთიერთ დამოკიდებულება შეიქმნა, არა მარტო რუსეთი იყო დასავლეთზე დამოკიდებული, არამედ დასავლეთიც გახდა რუსეთზე დამოკიდებული მთელ რიგ საკითხებში. და ამაზე მაინც უარი თქვა დასავლეთმა. შეიძლება ამას არ ელოდა რუსეთი, რომ ასე იოლად იტყოდა დასავლეთი ამ ყველაფერზე უარს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ახლა რო ავიღოთ ევროპის ქვეყნები, განსაკუთრებით გერმანია, ბერბოკი, რომელიც არის ეს საერთოდ მოგონილი გვარია, ესე რომ იცოდეთ, ეს ბერბოკი სულ 5 ადამიანი ამხელა 80 მილიონიან გერმანიაში, ხო? ფესვების აიდა. ხო, არავინ არის ის ეს რა, ვინ არის ამერიკიდან არის გერმანელია, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ძალიან გაუნათლებელი ადამიანია, იგი შეცდომა, აი სალომე ზურაბიშვილს რო უწუნებენ ქართულს, ბერბოკი კიდე უარესია გერმანულში. არა, ლაპარაკობს, მაგრამ იმდენ შეცდომას უშვებს. ხო, ანუ გამართულად ვერა. არა მხოლოდ ის, რომ გრამატიკა იცის ცუდა, არამედ აზრობრივს, აზრებს ხშირად აყალიბებს შეცდომით, ძალიან უცნაურად. დამამშვიდებელი ხარ, დიახ. ქართულ ხალხს დამამშვიდებელი. ამ ქალმა უთხრა გერმანელ ხალხს, რომ მე არ მაინტერესებს გერმანელები რა სიტყვიან სახელმწიფო ინტერესზე. მე ვამბობ, რომ უნდა ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ უკრაინისთვის და არა პირდაპირ თქვენს, პირდაპირი ტექსტი. და თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც სახელმწიფოები თავიანთი თავის წინააღმდეგ მიდიან. ხო, აი საქართველოც რო ასე იყო ბოლო დრომდე და ახლა რაღაც გამოფხიზლებასავით, რომ აი ჩვენ თურმე სუვერენიტეტი გვინდა და ახლა გამოფხიზლდით. მე ამას როდის ვამბობ, ხო? 20 წელია ამას დავიღალე უკვე ლაპარაკი და თქვენს არანაკლებ ამაზე ლაპარაკობ. მე ახლა კიდე რა მინდა ვთქვა, დაუბრუნდე გივის ამბებს, ეს კაცი რომელიც შერაცხეს მოღალატეთ რაღაცა ისე რომ თითქოს მან ღალატი იყო ერთ-ერთ ამ ბინძურ ტელევიზიაში, რომ თითქოს მან 2008 წელს ღალატი ჩაიდინა, არაფერი ღალატი არ ჩაიდინა, მან უბრალოდ შეაგინა სააკაშვილს და უარი თქვა აი ამ აბსურდულ ოპერაციაში მონაწილეობაზე. ყველას თქვენ თავიდან ძალიან კარგად თქვით, ბატონო ნიკოლოს, რომ ყველას თავის არჩევანი აქვს. ახლა იყო იქ ხალხის სამხედროები, ვინც წავიდა ცხინვალში საომრად, ისინიც მართლები არიან, მაგრამ ისინიც მართლები არიან ის სამხედროები, ვინც როგორც გივი ვანიშუმა უარი თქვა სააკაშვილის ამ დანაშაულებრივ ავანტიურაში მონაწილეობაზე და ამით უფრო დაიცვა, მე მიმაჩნია, უფრო დაიცვა საქართველოს ინტერესები, ვიდრე იმ ხალხმა, ვინც იქ ტყვია გაისროლა, იმიტომ რომ ის ცუდად შემოუბრუნდა საქართველოს. თუმცა რა თქმა უნდა, ის ვიმეორებ, ის სამხედროებიც თავისებურად მართლები არიან, ვინაიდან ისინი ბრძანებას დაემორჩილნენ და ეს ბრძანება აღასრულეს. ეს აუცილებლად გასათვალისწინებელი მომენტია. ერთი რამეა კიდე, ხა ჩვენ როდესაც საუბრობთ აი ამ ომში ასევე საქართველოს როლზე. ეხლა მე რა თქმა უნდა, მე პირადად იმ პოზიციაზე ვარ, რომ არც ერთ ფლანგზე ქართველი არ უნდა იბრძოდეს, არც რუსების მხარეს, არც უკრაინელებს. გეთახმებით. მე ესეთი აზრი მაქვს, რომ ჩვენ ცოტანი ვართ ისედაც ქართველები. მაგრამ აი მეორე მხრივ ეხლა რო შევაფასო თვითონ, შეიძლება ჩვენ არ მონაწილეობდეთ ომში, მაგრამ ცოტა სხვაგვარი დამოკიდებულება და პოზიციები უნდა გაგვაჩნდეს ჩვენ საგარეო პოლიტიკის მიმართულებით. აი ხა უყურეთ რა ხდება. აფხაზები იქს ისურიან ამ უკრაინელების წინააღმდეგ, ოსებიც ანალოგიურად,
Da, ჩვენ აქ, რა თქმა უნდა, სანქციებს არ შეუერთდით ახლა, რეალურად არ ვართ ისე გინების რეჟიმში, მაგრამ ეს იდიოტი სალომე ზურაბიშვილი გამოდის ყოველდღიურად, ლაპარაკობს, რომ უკრაინელებს ხარს უჭართ, ეს პოლიტელიტა გამოდის, ეხლა იქ რომ მთავარი არის კარტინკა, რომ მიდის იქა და პრეზიდენტი ლაპარაკობს ამას, ეხლა დიდათ არ გაიგოს რუსებმა პირველი პირი, ვინ არის აქ პრემიერი თუ პრეზიდენტი პირველი, იმათთვის პრეზიდენტია პირველი პირი. ხო და აი როცა ეს ომი დასრულდება, კაცო, ეს აფხაზებს და ოსებს რო ეტყვის ეს რუსები სიტყვაზე, რომ მიდით რა ერთად ააშენეთ საქართველო. ხო იტყვიან, გე გიჟები ხო არა ხარ, კაცო. მე თქვენთვის მიბზოდი სისხლი დავღვარეთ. და ეხლა ისინი კიდე იმათ უჭერდნენ ხარს და რანამუსიკ მეუნებით ამას. არ დადგება ეგ საკითხი? აი ისით რა არის, უფრო შორსო წავიდეთ რამდენიმე ათეული წლით უკან ისტორიაში, არც ისე შორს ახლო ისტორიაში, მაგრამ სამი ათეული წლით უკან. მაშინაც ასე იყო, რომ ჩვენ ქართველობა აღტკინებული იყო ანტირუსული ამ რიტორიკით, ხო, მოცული იყო, რომ აი რუსეთ ძირს დამპალი რუსეთის იმპერია, ლოზუნგი. ამ დროს იყო მაშინ. არა, რა, ბევრი რამე იყო, მაგრამ აფხაზებმა და ოსებმა ყუით გვაჯობეს, ხო, ისინი იძახდნენ, არა, ჩვენ ლენინური პარტიის ერთგულები ვართ, ჩვენ გვინდა საბჭოთა კავშირი. და ეხლა აი მოდი აფხაზეთი ავიღოთ, ხო, ჩვენ ვამბობთ, რომ იქ იყო 19% თუ 17%, ნუ 19% იყოს მხოლოდ აფხაზი. 48% იყო ქართველი. 48-ს დაუმატო 19, 67%, ხო? დანარჩენი 23% ვინ იყო? იყო სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები, მოგეხსენება სომხები, ბერძნები, იგივე ეს უკრაინელები და ნუ ძალიან ცოტანი ახლა, ხო, უკრაინელები, ესტონელები ძალიან ცოტა იყვნენ აფხაზეთში, მაგრამ ბერძნები, სომხები, რუსები, რა თქმა უნდა, და ეს ხალხი რატო გაერთიანდა ყველა აფხაზების მხარეს? მოდი ეს შეკითხვა დავსვათ. ჩვენ არ შეიძლება ისინი ქართველების მხარეს ყოფილიყვნენ შიდა აფხაზურ კონფლიქტში? აი სწორედ მაგიტო, რომ ჩვენ უარი ვთქვით რუსეთთან მეგობრობაზე და უარი ვთქვით, წავედით ძალიან მოკლედ ნაციონალისტური გზით. აი ეს არის პრობლემა. და დღესაც ასე არ უნდა გამოგვივიდეს ჩვენ, რომ მივდივართ ანტირუსული რიტორიკით, და ისინი კიდე აფხაზები და ოსები მიდიან პრორუსული რიტორიკით. მაშინ რა თქმა უნდა არჩევანი გაძნელდება რუსეთში. იგივე აი მაგალითად აი 1900 ცოტა იქით რო წავიდა 1921 წელს, როდესაც მაგალითად საბჭოთა რუსეთი შემოვიდა ბაქოში. იქაურმა იმ აზერბაიჯანის ხელისუფლებამ ჩათრევა შაყოლარჯვე. მაიც გვიპყრობსო კაცო ეს რუსეთიო, აწია და ხელები აწიეს, მაგრამ აწინამდებობა არ გაუწევია აზერბაიჯანს. და ჩვენ აქ ომები გავმართეთ, მოზარდები შეახოცეს და რის გამოც ჰერეთი გადაეცა შემდგომში. აი ამ ყველაფერს მოყვა ის, რომ ჰერეთი მიიღეს ლანგარზე, კი, აქ ჩვენი კომუნისტებმაც ხელი გარიეს ამ ყველაფერში და ხერეთი, კახეთის ხელა ტერიტორია, ხერეთი მისცეს აზერბაიჯანს. აი ეს არის, ხა რუსეთის წინააღმდეგ მიდიხარ ტერიტორია, აი მთელი 21 წლიდან ეს ისტორია გვაქვს. ურტყამ აი ჩეულებრი, ხა კედელს რო დაეჯახო თავით, ხო, გეტკინება ეს თავი, არა? რამდენიც ამ, ეხა მე კიდე ერთხელ და აი სამამულო ომი ავიღოთ, რო ვიბძოდით ჩვენ სამამულო ომში და ჩინოკავკასიელები პირიქით წავიდნენ ამ შემთხვევაში რუსების წინააღმდეგ, ჩამოაჭრეს ის ქლუხორის ხეობა ახალ და ესე იგი საქართველოს ტერიტორიის 20%, რაც არის საქართველოს ტერიტორია, 20% შილოკავკასიის ტერიტორიებისა გადმოგვეცა ჩვენ სტალინის მიერ. ანუ ჩამოუჭრეს და ჩვენ მოგცეს იმის გამო, რომ ქართველებმა დიდი ბრძოლის უდარიანობა გამოიჩინეს სამამულო ომში. და ამიტომ არის, რომ აი დღედაღამე ამას ვლაპარაკობ ხალხო, რომ დაუპირისპირდებით ამ რუსეთს, დავკარგავთ ტერიტორიებს, დაუპირისპირდებით, დავკარგავთ ქვეყანას და ვიქცევით ქურთებად. და კიდე ერთხელ მეორებ, ეხლა ცოტა სხვაგვარი პოლიტიკა უნდა ავირჩიოთ უკვე, მე მგონი. თან კაცო ეს დასავლეთი აგი რა, რა ვიცი, ყველანაირად ცდილობს რომ საქართველო გაანადგუროს, ხო? ახლა ეს ამიტომ რაღაცა უკვე დავიღალე კიდევაც ყველგან, სადაც მივდივარ ამ რუსუკარტულო დამღლელია, მეც უკვე აღარ დავიღალე, რომ დაიწყეთ ლაპარაკი, დაიწყეთ ლაპარაკი, ამ მეც აღარ შემიძლია უკვე აი ამ თემაზე, მაგრამ ვინაიდან სპეციალისტი ვარ ამ სფეროსი და ამ საქმის, იზოლებული ვარ
ხანდახან მაინც დაგთანხმდეთ ინტერვიუზე და ვიყო გარეული აი ამ საქმეში. აბა სხვა რა ვქნა, მაგრამ უკვე ეს არის მომაბეზრებელი რატომ არის, რომ ერთი და იმავე თან ელემენტარული, პრიმიტიული რაღაცების გამეორება გვიწევს. ეს არ არის ახლა ის, რომ ჩვენ რაღაც დიდ იმას ვლაპარაკობთ, ხო? ელემენტარულ რაღაცებს ვლაპარაკობთ. აი ელემენტარული, ხა მაგალითად რომელიღაცა მთავრობის წევს, რო წაართვას ვიღაცამ მანქანა, რო წაართვას სახლი. ხო უნდა დაელაპარაკო იმ ქურცს, რომ დამიბრუნდეს ჩემი სახლი და ისა. რო არის ოკუპანტს რო ვეძახით ამ რუსეთს. ხო უნდა დაელაპარაკოთ ბოლო-ბოლო, რომ დამიბრუნე, აი მოდი რა ეს აფხაზეთს. აბა დაულაპარაკებია ჩემი. ეს ტერმინი. ხო არ უნდა დაელაპარაკო. არა, ნუ იურიდიულად ეს ტერმინი. არა, მაგას ვამბობ, რატო გახადეს ეს იურიდიულად სავალდებულო ტერმინი? სააკაშვილმა გახადა. ეს ამათი მოგონილი ხო არ არის, მაგრამ ესენი უარს არ ამბობენ ამ ტერმინზე. ეს არის სწორედ იმისთვის, რომ არ მოხდეს რუსეთთან დალაპარაკება. თუ კი შენ იმას დაუჯდები მაგიდაზე და დაუძახებ შე ოკუპანტო, ხო? უკვე აღარ შედგება დიალოგი. მაშინ მიდი დედა შეაგინე. იგივე ეფექტს მიიღებ. ამიტომაც არის, ახლა ჩვენ მაშინ მოდი თქვათ, ახლა ოკუპანტი რას ნიშნავს? ჩვენ გარდა იმისა, რომ რუსებს ვაყენებთ შეურაცხყოფას, ხო? ესეც არაერთხელ მითქვამს ამის ლაპარაკითაც დავიღალე. ვაყენებ შეურაცხყოფას იმავე ოსებს და აფხაზებს. რატო რომ ვეუბნები, თქვენ ხართ იდიოტები, ბრიყვები. თქვენ ვერ ხვდი, აი კი იცი, შენ ჩემი ძმა ხარ, აი ესე ზემოდან. მაგრამ აი შენ სულელი ხარ, შენ ოკუპირებული ხარ და ვერ ხვდები. მე მაცადე და მე აი ეს არის, გამიგეთ? და ეს არის ჩვენი სიბრიყვე, ქართული სიბრიყვეა უკვე, რომ იმ ხალხსაც შეურაცხყოფას აფურთხებს. ბურჯანაძე სანამ ერთი ფაზა ტვინის მუშაობდა ბურჯანაძის და მეთლაც არ ჩაიკეთა ის ერთი ფაზა მაგისი ტვინის ლაპარაკობდა მაგას ხათაშორის, რომ მე რო წავალო მოსალაპარაკებლად რუსებთან. არა, ტვინი ისე მუშაობს ბურჯანაძის, მაგრამ ნუ სხვა იმაზეა. ხო, ახლა საჭირო იმით არ მუშაობს. არო იძახდა იმას, რომ მე რო დავიწყო აქ ისა ოკუპანტის ლაპარაკი, მე ვერ ვილაპარაკებ ამ რუსებთან და ეხა ისე ვიმიტო, ეხა დაჭდა იმ ოკუპანტი კერა დედასაგინებს, ეხლა უკვე იმას და მაგიტომ ლაპარაკობი. ერთი ფაზაც აღარ მუშაობს მეთქი, თორე. არა და მე რომ აქ საგინებელი მიზეზები და თქვენ შეიძლება იმდენი ორს არ ქონდეს. მაგრამ ჩვენ პირადულიდან არასოდეს არ გავაკეთებ. პირადულიდან არასოდეს არ გავაკეთებ. იმიტომ რომ ხალხი არის, რა ვიცი, ამ რუსულ-ქართულ ურთიერთობებზე ვითომ მუშაობს და ლამის არის, რა ვიცი, მილიონები იშოვოს და ჩვენ ეხლა აქ უაგაროდ საუბრობთ ამის შესახებ და ხალხი ამ თემით ვინც ვითომ მომართულია და მუშაობს აპირიქით საწინააღმდეგოდ, მაგრამ ეგ კიდე სხვა თემაა, მაგრამ ერთი რამეა, ეხლა ეს ომის თემას რო შევეხეთ. აი რას აკეთებს ახლა ამერიკის შეერთებული შტატები აი ამ ნაცირა და ნაცემის მეშვეობით? რაც უფრო მეტი ქართველი დაიხოცება უკრაინაში, მით უფრო ანტირუსული კამპანია იქნება აქ წარმოებული. თქვენ გონიათ ახლა ის რომ ლაპარაკობდა ახლა სვანიშვილი დახოცი პირიქით აწყობთ ამათ მეტი დახოცო. იმიტომ რაც და მე იძახია აბ როდესაც ჩვენ ახლა მაგალითად საუბრობთ რომ უნდა დაიწყოთ ურთიერთობა მოლაპარაკება რუსეთთან. კი, მაგრამ თქვენ რომ ამას ლაპარაკობთ, არწუხელიძის სახე არ წარმოგიდგებათ? არ წარმოგიდგებათ? ატურა, ბიჭო, რო წარმოგიდგება, იმიტომ ინა იმ არწუხელიძის მიზანი იყო საქართველოს ერთიანობა, ხო? მაშინ მე გეკითხები თქვენ, თქვენ არ წარმოგიდგებათ იმ თურქების ნაწამები ქართველობა, თურქეთის მიერ წართმეული წაოკლარჯეთი, თურქების მიერ გატყავებული ქართველობა? არ წარმოგიდგებათ თურქეთს რომ მეგობარს ეძახი? რატო ჩადიხართ სტამბოლში მაშინ? თუ არ წაოკლარჯეთი არ იყო საქართველო, მაინტერესებს? აი ეს ცალკე თემა, გესმი? და აი ეხლა ყველაფერს აკეთებენ. აი ხა მიყავთ მართლა ეს ჩვენი ბიჭები, რომლებიც ზოგი მართლა ეხლა 5000 დოლარს იხდია თუ 10000 დოლარს, არ ვიცი თითეული ებზოლისთვის, მაგრამ ამათი მიზანი ის კი არ არის მართლა რომ იქ მეტი და მეტი სიზულვილი იყოს? მე ვიტყვი რომ ჯერ ერთი რახან თქვენ ახსენეთ ეს კონკრეტული გვარები ანწუხელიძე, ტატონაშვილი, კიდე მე 4-2 აი ესეთ გახმაურებული, მართლა ძალიან ტრაგიკული ფაქტები. ოღონდ სულ სხვადასხვა ვითარებაში მომხდარი, სხვადასხვა პერიოდში და სხვადასხვა ვითარებაში. ანწუხელიძეც და ტატონაშვილიც, ანუ შეხება რუსებს არაფერი არ ქონიათ ამასთან პირდაპირ, ნუ გარემო გასაგებია. სეპარატისტები იყვნენ. პირდაპირ ხო, სეპარატისტები იყვნენ. ვინც ეს ხალხი აწამა და მოკლა და ძალიან რა თქმა უნდა რუსებს არ უწამებია. კიდე უფრო უღირსი ახლა არ ჟიული შარტევაც არ მოუკლია რუსებს, ხო? რა თქმა უნდა, კიდე უფრო უღირსი 82-ას ესეთი ლაჩრული მკვლელობა ზურგიდან დაახალა, ხო? გათახსირებ და ესენი როგორ ელოდნენ
რაც ქმუტოა იყო აქ რო რუსი მესაზღვრის გვარი გაჟღერდებოდა და ამ დროს გაჟღერდა ყანჯი ოღლი კვლელი ნაძირალა მართალი რომელსაც ვინიფა რუსები არიფარავენ აფხაზებმა შეიფარეს და ქვეშ უარი თქვენს რო გაასამართლეს აფხაზეთში რო თურქული გებები შედის ამაზე რატო არ ლაპარაკობ აი მე რა მინდა რატო არ ლაპარაკობ აი ხა აი შევარნაძეს ხო ყველა ლანძღავს და ის ხო და აი შევარნაძის დროს ჯერ კი როდესაც რუსეთთან რაღაც კი ატყუებდა შევარნაძე და მერე თავის თავი მოატყუა საბოლოოდ და აი ეს გემები რომ მოდიოდა რაღაცა 2-3% ამ გემებისას მაინც აკავებდა ჩვენი სასაზღვრო ძალები კატარღები ხო და შევარნაძის დროს კი შევარნაძის დროს იმიტომ რომ ქონდა ჩვენი საშუალებები რუსეთი ასე თუ ის ეხლა არ ერეოდა ამაში და ნეიტრალური რო ეკავა ჩვენეს გვაწყობდა იმიტომ რომ საქართველოს ქონდა იმისი საშუალება რომ თუ შემოვიდოდნენ ისინი საქართველოს ტერიტორიულ წყლებში ჩვენ დაგვეკავებინა მათი გემები დიახ თურქული გემები გახსოვთ თქვენ თუ არ გახსოვთ ეს სეინერები და რამდენი შემთხვევა იყო როდესაც აკავებდა რაც სააკაშვილი მოვიდა და განსაკუთრებით 2004 წლის ამბების შემდეგ უკვე როდესაც ჩვენ რუსეთთან მძაფრი დაპირისპირების რეჟიმში გადავედით, ის მოკლე დათბობის პერიოდი ჰქონდა სააკაშვილს რუსებთან, თავის ჭკუით ისიც ატყუებდა პუტინს, 2004 წლის თებერვლიდან ზაფხულამდე კარგი ურთიერთობა ჰქონდა. აი სანამ ჭირდებოდა რუსეთი იმისთვის, რომ ასლან აბაშიძე ჩამოეშორებინა მას ასპარეზიდან და ასე შემდეგ. მერე გადავიდა ესე ჯიქურ პოლიტიკაზე და დაგვაპირისპირა რუსეთს. აი ამ მომენტიდან 2004 წლიდან და შემდეგ არც ერთი თურქული გემი არ დაუკავებია საქართველოს. ხო, ეხლა რატო არ იძახიან არაფერს? ხო, იმიტომ არ იძახიან, რომ ეხლა რატო დავით გარეჯზე არ იძახიან არაფერს? ანუ ბევრი პრობლემა არის ისეთი, რომელზეც ჩვენთან არის მიჩუმათება არჩეული. და მარტო რუსეთი უნდა ელანდო. ბოლო-ბოლო რა ქნას კაცო, ლავროვმა მილიონი განცხადება გააკეთა ბოლო. მოდითო, ააშენეთ ურთიერთობა სამხრეთ ოსეთთან და იმასთან აფხაზეთთან ერთად. მოდით 3+3 ფორმატში დავიწყოთ მოლაპარაკება. აი, მე სიმართლე რომ გითხრათ, მე მინდოდა რომ ეს ომი გაჭიანურებული იყო რუსეთ-უკრაინაში. რატო იცით რომ მე ჩვენი როლი უფრო გაიზრდებოდა ამ ომში, იმიტომ რომ თუ ისე წავიდოდა ყველაფერი კარგად, უკვე ჩვენ ანუ ესე ხდება საერთოდ ისტორიულად ჩვენ როდესაც იგივე ჩილოკავკასიაში როდესაც ომი ქონდა რუსეთს ჩვენი გენერლები მონაწილეობდნენ აქ შამილის დატყვევებაში ქართველებმა მიიღეს მონაწილეო და ამით მიიღო საქართველოს ბევრი დივიდენდი მე იმ სამამულო ომში რო გაუჭირდა რუსეთს ჩვენ რომ არ გაგვეწია იქ ჩვენი სისხლი ჩვენ რო დაუგვარეთ იქ სისხლი იმ სისხმა გამოიღო შედეგი რომ აქ საქართველოში უამავი სამრეწველო ობიექტი გაიხსნა ქართული გენოფონდი გაიზარდა 5.600.000 გახდა ანუ მე აი სიმართლე რო გითხრა აი ერთის ხრივ ეს მინდოდა იმიტომ რომ მე ჩვენ რაღაცას გავაკეთებდი და მე დაგვიფასდებოდა მაგრამ არ ვაკეთებ ამ ყველაფერს როგორ კი ვიძახით იმას რომ ნუ რა თქმა უნდა რომ ეს არ ვერევით იმ სანქციების თემაში ამერიკელების რა ვიცი მე უკვე მიდის ღია გინება მაგრამ ცოტა აქტიური მაგრამ ახაც უკვე ხედავთ რომ პრემიერის პირდაპირ სიცოცხლეზე მიდიან ეხა ბოლოს აი თქვენ ნახეთ ავტომობილი რო დაეტაკა კამაზის იქ პრემიერის ოჯახს ეს ხო ეს ხო გაფრთხილება იყო კაცო გამოვიდა ის კაცი პროცესზე და თქვა რომ მეო ეს ანუ ის კი არის ყველას უბედ მეო ეს უნდა ეშინოდესო მაგათო და ეს უნდა იცოდესო ამათო ანუ ეს რა იყო გაფრთხილება რომ მეორეჯერ უკვე დაგარტყამ ტროტილიანი იმით ეხა რა ვთქვი მე რუსეთში ვისი ხელით აწყობენ ამ ტერაქტებს სიქიურად ლათ გაუწერას ესეც ეხა დარწმუნებული რა თქმა უნდა ამის ამას ნორმალური ადამიანი არა ე ამის ეხა შეიძლება გამოძიებამ რომც კონდეს მასალები გამოძიება არ იტყვის რომ ამის უკან დასავლეთიან ამერიკად გას მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ აი იმის უკან რაც მოხდა პრემიერ ღარიბაშვილის ოჯახზე დგას ამერიკის შეერთებული შტატები ეს იყო დაშინება რომ უთხრეს რომ აი ხვალ უკვე იმ მანქანაში ტროტილი იდება გესმით და აგერ გამოვიდა დღეს დინარაძე სხვათა შორის და თქვა 2 მილიარდი დოლარი დაკავებული აქვს ღარიბაშვილს მას ბიძინა ივანიშვილის ბანკში და ვერაფერს ვერ უხერხებს. ანუ ვერ ხმარობს ამ ფულს. ფაქტურად დასაქცირებულია უკვე ის 600 მილიონი თუ 800 მილიონი იქ სვის კაპიტალში ის ხო იმას ქნეს, რა ქვია, არ მისცეს და 2 მილიარდი დოლარი. ანუ პირდაპირ ესე იგი ფულის ფული ესე იგი დაუყადაღეს. მანქანები დაარტყეს ესე იგი სახლებთან
და სიცოცხლის მოსპობით ემუქრებიან. მეტი რაღაც. შედეგი მილიონებს ხა რა თქმა უნდა ბატონი ბიზნესს გადასაწყვეტია, სად დახარჯავ სულს, მაგრამ ამერიკულ იმეებსში ხო წავიდა ისევ სამწუხაროდ. და დიდი იმედები მყარდებოდა, რომ ამერიკა მაინც დაეხმარებოდა საქართველოს. Da, ეს ხო ჩვენ რაც არ უნდა გააკეთონ ამერიკე მაინც არ უნდა ფსადა. იცით რა არის, მე ხლა კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ აქ მე არც ღარიბაშვილს, არც ბიძინა ივანიშვილს არაფერს ისეთ პრეტენზიას არ წაუყენებ, გარდა იმისა, რომ გარემოც რა უნდა შეარჩიო. ვინ ყავს მრჩეველი, ვის ეკითხები აზრს, ვინ რა გირჩი, ეს ხო არ არის ისე, რომ ერთი კაცი ყველაფერზე ღებულობს გადაწყვეტილებას. აი ეს არის თავარი და მე უკვე ისა როგორც წეღან გითხარით, რომ ამ რუსულ-ქართული ურთიერთობების კომენტირები დავიღალე, აი ამაზე ლაპარაკითაც დავიღალე, იმიტომ რომ უკვე წლებია ერთა იმავეს ვიმეორებთ და არაფერი არ იცვლება და არც შეიცვლება როგორც ჩანს. და ყველაფერი წავა ისე, მე გეტყვით ახლა აი პროგნოზი ტელემაყურებელს ყოველთვის აინტერესებს პროგნოზი. ეს პროცესი გაგრძელდება და გამწვავდება. არაფერი ამას არ უშველის ერთის რაღაცის გარდა. უნდა მოხდეს, აი ეს მიტინგი რო იყო, ხო იქ კი რაღაც აზრები გაჟღერდა, მაგრამ ხალხრავალ მიტინგზე ხელისუფლებამ და არა მესამე პირებმა იქ რო ვითომ ორგანიზატორები და სინამდვილეში ხელისუფლება იყო ჩართული, ვიცით. განაცხადეთ, რომ მეგობარო, კი არა და ნუ არა მეგობარო დღესდღეობით, მაგრამ მეზობელო რუსეთო, ჩვენო მოძმე ერო, ლიდერო ამ რუსი ერისა ვლადიმერ ვლადიმირის ძეო. თქვენი დახმარება საჭირო. საქართველო მარტო ვერ გაუნკლავდება ამერიკას, ნატოს. მით უმეტეს მაშინ, როდესაც ჩვენ არა ვართ ერთ ძალად შეგრული ერი, როდესაც გავსებული ამდენი მართლა მოღალატე, აი ეს ნაძირლები, ვინც ნარკომანიის ლობისტობას ატარებენ და რაღა ყველა უმსგავსობას, და ეს ამაში ჭირდებათ ეს დასავლეთი, იმიტომ რომ დასავლეთი უჭერს ხარს ამას და არ დაუჭერს ამას უმსგავსობას ხარს ეკლესია, მართლმადიდებელი ეკლესია, არ დაუჭერს ხარს ამას მეზობელი რუსეთი. აი ამიტომ სწორედ უნდა მიმართონ მეზობელ რუსეთს იმისათვის, რათა საქართველოს გაუწიოს დახმარება, რომ საქართველო არ გახდეს უკვე უშუალოდ ამერიკის კოლონია და ამერიკის მიერ ბოლომდე დამონებული ქვეყანა. აი ეს შემიძლია ვთქვა. ერთი რამე არის ახლა, რომ ჩვენ რომ ლაპარაკობთ აი ხა ამ აქციის მიზანი, ფათაშორის ლოზუნგი, ცენტრალური ლოზუნგი იყო, ესე იგი მშვიდობა და არა ომს. მე მინდა უთხრა ყველას, მათ შორის იმ ადამიანებს, ვინც აი ამ ლოზუნგით დაკავებულია. მე მაინტერესებს ლიბიის აი ამ ლიდერს, ომ მშვიდობა არ უნდა და მუბარაკ მშვიდობა არ უნდოდა, ჰუსეის მშვიდობა არ უნდოდა თავის ქვეყანაში. ვერ მიაღწიეს მშვიდობას, იმიტომ რომ არ ყავდათ ის პარტნიორი, ის ფარი, ხმალი, რომელიც დაიცავდა მას. ბიჭო, მილოშევიჩი ამხელა იუგოსლავიის ლიდერი, რუმინეთის ხელისუფალი დიქტატორად რომ მოინათლა ეს ჩაუშესკუ. ჩაუშესკუს რომ უშიშროება ყავდა საქართველოს მონაგონია, კაც ყავდა აწყობილი სისტემა უშიშროების სამსახურისა. და რა გაუკეთეს? იმიტომ რომ იგივე თურქეთის ლიდერი ერდოღანი, იგივე ლუკაშენკო. ანუ ყველა ეს ლიდერი და ყველა ეს ქვეყანა, ზოგი რომელიც გადარჩა, მაგალითად იგივე ერდოღანი გადარჩა, ლუკაშენკო გადარჩა, გადარჩა ეს ასადი გადარჩა, იმიტომ გადარჩა, რომ რუსეთთან ურთიერთობა დაიჭირეს. იგივე მილოშევიჩიც ერთ ადგილს ათამაშებდა, თორე გადარჩებოდა, ორ მაგ თამაშს თამაშობდა და მერე აღიარა სხვათაშორისზე. ნუ არ იყო გამოკვეთილი, თან მაშინ სუსტი იყო რუსეთი. სუსტი იყო რუსეთი. მაგრამ თვითონაც რაღაცა ლავირებებს აკეთებდა. და ეხლა ჩვენ მშვიდობას ვერ შევინარჩუნებთ, თუ არ გვექნება ჩვენ რუსეთთან ურთიერთობა. იმიტომ რომ ერთადერთ ქვეყანა შეუძლია ამ ქვეყანაში სტაბილურობის, ტერიტორიული მთლიანობის გარანტორი გახდეს რუსეთ. აი ხა წამო აგერ ეს ამერიკა რას უზა მაინტერე, იძახე მშვიდობა მიდა და მშვიდობა მოგიწყობს გადატრიალებას. არ არის აუცილებელი რომ ხალხი უჭერდეს ხარ. აგერ მანქანა ხო დაატაკეს პრემიერის იმას, რა ქვია, ოჯახს. ეხლა ადგებიან და პარლამენტს დააკატებენ. და 92 წელს ვინ ჩამოაგდო ხელისუფლება? მოდი ხა
იმაზე თავი დავანებოთ, ვინ მოსწოს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაბომბა თბილისი, ხო? ოღონდ მაშინ რუსების რუსული ძალა გამოიყენა, იმიტომ რომ რუსეთს მართავდა მაშინ ელცინი. მოდი, უი 92 წელს გავეშვათ ცოტა ხანი, იმიტომ რომ ხო და აი ხაც ეყავ შვიდობა მიიღწევა მხოლოდ რუსეთთან დახმარების შემდეგ. აი ეს ვთქვათ, რომ თუ მაინც და მაინც პარალელი გვინდა გავავლოთ, ჩვენ რომ მაშინ რუსეთთან დაგველაგებინა თავიდან თუნდაც იმ სუსტ რუსეთთან და იმ ელცინის რუსეთთან, რომელიც თვითონ რუსებს არ მოწონთ ძალიან. ცოტა სხვანაირი ვითარება იქნება. გასაგებია, კი ბატონო, მაგრამ ერთი რამე არის, რომ ეხლა ოდესაც ლოზუნგი არის ცენტრალური, რომ შვიდობა რუსეთის გარე, რუსეთთან ურთიერთობის გარეშე, რომ ეს შვიდობა ვერ მიიღწევა, ეს ხო ორჯერ ორი ოთხი. აი მაგაშია სწორედ საქმე, მაგას ვიძახე. არ გვინა ურთიერთობა მარტო ამ კარასინთან პამიდორზე და კიტრზე ლაპარაკი და იმაზეც აღარ მიდის უკვე ლაპარაკი. არც არის უკვე ეს აღარ არის მუშა ფორმატი, როგორც ხედავთ ეს სამწუხაროდ, ეს კარასინ აბაშიძის უკვე გაურკვეველი ეს რა არის. გარკვეული და ერთი აქცია ისე ბოდიშ და ერთი აქცია ისე ხო უნდა ჩატარდეს ისეთი რომ ბოდი მაშინ ვიტყვი მე თუ ვიტყვი მაშინ ყველაფერს ვიტყვი ხო ეს აქცია უნდა ჩატარებულიყო შარშან ზაფხულში როცა გამოვიდნენ პოლიტ პატიმრები თქვენ იყავით მერე იმ აქციაურის კიდევ ერთხელ ჩვენ ყოველ იმაზე აქციაურის საქმეს 5 ივლისის საქმე 5 ივლისს არ ვიძახი კაცო იმას ვიძახი აქციაური რაზე დააკავეს რომ ზეთით გადახაზულის ანუ რაღაცა იყო იქ ანტი ფაშისტური აქცია იყო ესა და სწორედ იმ ლოზუნგით იყო იქ ხალხის ნაწილი იყო მოსული ღარიბაშვილის სურათი ეკავათ ხელში და პოლიცია მოვიდა და ლამით თავზე გადაახია ეს სურათი იმ ხალხს ხო მოიცა მაშინ რა იყო ეს ვერ გავიგე და ახლა დაგაგვიანდათ ეს ძალიან დაგვიანებული არის მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს ხო გვიან მაგრამ ახლა იცი რა ძალიან გვიან უკვე აზრი ეკარგა მაგრამ მე მაგოდი და თქვით არ ერთწუთი კი ბატონო თქვით ეს არ არის რა ქვია ესა თუ კომპლექსი აქვს თამათიზო ვაიმე სერგო ორჯონიკიძე არ დაგვიძახო კაცო სერგო ორჯონიკიძე ცუდი პირველ რიგში იმით არის რომ აი რო ვილაპარაკეთ ეს ჰერეთი და საინგილო რომ გაუფორმა აზერბაიჯანს თუმცა ჩვენი დღევანდელი პოლიტელიტისგან განსხვავებით სერგო ორჯონიკეძე ფულის კაცი არ იყო და ფულზე არ გაუცვლიე ხო პირადი ინტერესის გამო ნუ რაღაცა თან მაგრამ თავისი აი ეს მაშინდელი გიჟური იდეების გამო გაცვალა მაგრამ ახლა შევხედოთ სიტუაციას დღეს რაც არის ნუგეშინიათ ამ იარლიყის სერგო ორჯონიკიძეობის იმის გამო თუ რუსეთს მიმართავთ. აი ხა მე ბოდიში და ფეხებზე მკიდია თუ უნდა სერგო ორჯონიკიძე თქვან თუ უნდა ფილიპე მახარაძე თქვან ჩემზე და თუ უნდა კლარა ცეტკინი დამიძახო და არ მაინტერესებს. მე ვიცი რომ სიმართლე ჩემს ხარეს არის და ღმერთი ხო ხედავს თუ ადამიანი ვერ დაი, მაგრამ თქვენ ღმერთის არ აკცავთ და რა უნდა გელაპარაკოთ. მაშინ თქვენი ინტერესების ირწმუნეთ ის რომ თქვენს ინტერესშია რომ გადარჩეთ და ამიტომ უნდა იმოქმედოთ. იმოქმედეთ, მიმართეთ რუსეთს და ნახეთ თქვენ როგორ გაიხსნება ყველა არხი. რა სავიზო რეჟიმი, რის სავიზო რეჟიმი და საქართველოს იქნება პრივილეგირებულ მდგომარეობაში. შვეიცარია. ექნება განსაკუთრებული ურთიერთობა რუსეთს. სულ არ იქნება საჭირო იმ ევრაზიულ კავშირში შესვლა. განსაკუთრებული ურთიერთობები ექნება რუსეთს, როგორც ამერიკას აქვს ისრაელთან. ახლო აღმოსავლეთში ურთიერთობა ისე იქნება რუსეთისთვის საქართველოს კავკასიაში როგორც ისრაელი. ამას ეხა მეტი როგორ გითხრათ, ეხა საბავშვო ბაღშიც გაიგებს ბავშვი იმას, რასაც ლაპარაკობ, მაგრამ თქვენ ამის გამბედაობა არ ყოფნით, ეთყობა და აღარ ვიტყვი მაშინ სხვა სიტყვებს. არა, ერთი რამეა, კიდე ეხა თქვენ ახსენეთ, კაი, ორჯონიკიძე და მახარაძე, კაცო იქით იყვნენ და ერეკლე მეფე რატო ებძვიან ერეკლე მეფეს ახლა რაშვაში ახლა ერეკლე მეფეს კიდე მიწაში არასვენებენ ეს ნაძირალა ბერძენიშვილები და ვიღაცე იმიტომ რომ ერეკლე მეფეს იმიტომ ებძვიან რომ ერეკლე მეფემ დადო გეორგიევსკის ტრაქტატი რუსეთისკენ აიღო გეზი და ამიტომ არის სულ რომ ერეკლე მეფეზე აქვს ეს ისა რა ქვია აქცენტი რატომ არის რომ სამამულო ომს ვერ დღესასწაულობთ 9 მაისს ესე გერმანიაში წითელი დროშებით გამოდიოდა ჩვენ ნაცისტური სიმბოლიკით აი ამნაირი საშინელება გაგიგია რომ იქ წითელი დროშები გამოდიან და აქ ჩვენ იმაც რა ქვია სტალინის ძეგლი არის სადღაც სანაგოს ჩაგდებული ხო და ამიტომ ხდება ეს ყველაფერი კაცო რომ ერეკლე მეფის გზა არის საქართველოს გადარჩენის გზა და აი ეხლა ზუსტად ის სიტუაცია როგორც მაშინ ერეკლე მეფის დროს იყო რომ საქართველოს მოსახლეობა იყო საერთოდ უკვე კატასტროფულად შემცირებული ეთნიკურ ქართველებზე მაგ საუბარი თორე აქ სხვა ეთნოსი მრავლდება
ეხლაც იგივე სიტუაცია. Ანუ არაფრით არ განსხვავდება. ტერიტორიები მორღვეული, ქართველობა გაქცეული, და მოშლილი ყველაფერი. Ამიტომ ვორჯონიკიძე და მახარაძე ჩემთვისაც მიუღებელია, მაგრამ ერეკლე მეფე ყველასთვის ხომ მისაღებიერი, აქ ნონსენსია ეს. არა, გაირკვა რომ არ არის თურმე მისაღები. Ანუ ეხა ეს, არა, ის ეხა 1-2 ტვინაღძობია. არა, იცი რა, ის ეხლა ერეკლე მეფე. იმან რო თქვა, იმან ნავში გატეხა. დღეს ხო ყველა ახშფოთდა ამას. იცით რა, ამას უკვე იავნანასავით მიგაჩვევენ თანდათან, მერე ჩვენ ისეთი რეაქცია აღარ გვექნება უკვე, რომ აი ეს ის ამბობს დისკრედიტირებული თქვა ლევან ბერძენიშვილი, მაგრამ მერე ამას ახალგაზრდები აიტაცებენ. Და ეს გახდება უკვე ძალიან ჩვეულებრივი ამბავი, ერეკლეს გინება, მერე წავა დავით აღმაშენებლის გინება. ახლა თამარ მეფე პრეზერვატივზე დაახატეს, ხო? ვიღაცა ფირმა თუ არ ვინ იყო ეს ბაია პატარაია თუ ვინ დაახატა ეს? აისა, ხო. ხო. მაგრამ რა მნიშვნელობა სახელმძღვანელო? ხო, ხო ჩაყლაპა ამ ხალხმა. კი, გამოხვედი თქვენ ტელევიზიით, თავს ლაფი დაასხით, გალანძღეთ. მე რა შემიძლია? მაგრამ იმას ხო გაუვიდა იმ დეისაძე თუ ვინ იყო ისა? რომ კრეხელობით რომ გარითმა. კი, კი, კი. ყველას გაუვიდა, ვინც თითი შეეხება, იმას ჩვენი პოლიცია, როგორც აი პრემიერია, ჩვენ გმირი პოლიციელები, გმირი პოლიციელები დაიჭერენ იმას და გმირი მოსამართლეები ციხეში ჩასვამენ. ის დეისაძეები და ბაია პატარაიები, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში იგულავებენ და ასე ახლა როდესაც ეს ასე ხდება, უკვე აღარც ერეკლე ერეკლეობს საქართველოში. Da, აღარც თამარი თამარობს და არაფერი უკვე აღარ არის ქართული აკა და ქრისტიანული. Მე ამას გეუბნები და მე არ ვიცი უკვე გადარჩენის გზა სად არის საქართველოს ამ პირობებში, მე ძალიან სკეპტიკურად ვარ. აქცია კიდე მე ვფიქრობ ერთი აი არის საქართველოში პარტიები, რომლებიც კონსერვატიულ ფლანგზე მოიაზრებიან და მე ვფიქრობ ერთი აქცია უნდა გამართოს. ლოზუნგით, სუ მაგას ვიძახით დღე. აი ხო ლაპარაკობ რომ რუსო-ქართული ურთიერთობები უნდა ადგეს, დაველაპარაკოთ მოსკოვში, ჩავიდეს პრემიერი მოსკოვში. ეს ხო დავიღალი ამით ლაპარაკთან. მეორე არის თემა კიდე რომ გამართოს ერთი აქცია. გინდა აპოლიტიკური იყოს ეს აქცია. მოთხოვნით, დავიწყოთ ურთიერთობა რუსეთთან. აღდგეს რუსულ-ქართული ურთიერთობები. აი თქვენ ნახეთ, იქ ხო იყო, ნუ ერთი 20000 კაცი. დარწმუნებული ვიყავით ერთი 100000 კაცი გამოვა. იმიტომ რომ დღეს ეხა რო ლაპარაკობენ ევროკლიმა რო ჩაატარა ყოლებები ამ ენდიაი, რომ ვითომ საქართველოს მოსახლეობის 80% მიესწრაფის ევროკავშირისკენ. დღეს მართლა ობიექტური რომ ჩატარდეს ყოლებები, მაგალითად საქართველოს შევიდეს ევრაზიულ კავშირში თუ საქართველოს შევიდეს ევროკავშირში, უმრავლესობა მხარს დაუჭერს ევრაზიულ კავშირში შესვლას. იმიტომ რომ ევრაზიულ კავშირში შესვლით ის კახელი, გორელი, ის ზუგდიდელი გლეხი წაიღებს თავის პროდუქციას, გაასაღებს იმ რუსულ ბაზარზე დოვლად შექმნის. ფრენები აღდგება, ტურისტები ჩაბოლენ. ტერიტორიალობის კი რაღაც გადაიდგება დაბეჭდა. ეს ევროკავშირი რა ჯანდაბაა, ყველამ კარგად ვიცით, აგერ ევროკავშირის წევრი რო გახ, თუ კაია ეს ევროკავშირი, რატო გაიქცა ესტონელები, ლიტველები, ლატვიელები ამ რატო არის მიგრაცია ესეთი? რატო გარბიან, თუ კაია? პირველი არხი რომ მიადგა ერთხელ მარინ ლეპენს პარიზში და ინტერვიუ აიღო და ევროკავშირზე რო კითხა, იმან ფრანგულად უთხრა: „კოშმარ“. ევროკავშირზე გაიგეთო, ეს არის კოშმარ. ანუ დაადასტურა ხა პრაქტიკამ რომ მარინ ლეპენი სიმართლეს ამბობდა. და ბრიტანელები რატო გავიდნენ ევროკავშირიდან? თუ კარგი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ჩამოვიდა, შედით ევროკავშირში. ახლა ის გამოვიდა YouTube-ზე, ტელევიზორში არ უყურებ მაგათ, მაგრამ შეუმეფეთება ხოლმე YouTube-ზე და მოკლეიმებს უსმენ. ახლა გუბაზი სანიკიძე გამოვიდა იმაში, რომელიღაც ამ ტელევიზიაში და რა თქვა, იცით, რომ აიო, ქართულ ხალხს ატყუებენო, რომ ევროკავშირში ყველა ერთნაირიაო. აიო, ნახეთო და თურმე რა ეთყობა ის, რომ აი სიცილიაო და კორსიკაო ჩამოთვალა, რომ ესე იგი იქ გეები ეტყობა ამას გულისხმობდა. გეური არ არის სიცილია და კორსიკა და ჩვენც ასე ვიქნებითო სიცილია და ეს ხო სასაცილოა ამის და ისტორიკოსი კაცი ამისთანა იდიოტობას აბრეხვებდა. ეს მოიტანო არგუმენტად, რომ სიცილია და
Corsica, sadac nu gererti. Da, Quaratskhelia ze tkva kide. Quaratskheliao, ai shiadaret romeli ferbutis eksperti emqavs. Ai roцვავი რუსეთში თამაშობდაო და არავინ არ იცოდაო და როцვავიდაო იმაშიო ნაპოლიშიო ყველა მიმასკნაო დაინახა. Ჯერერთით ის რუსული გუნდი რო გარგაევლო Quaratskhelias, ვერაფერსაც ვერ ითამაშებდა იმ ნაპოლიში საქართველოს ჩემპიონატიდან, ვინმე თუ მიდის, ჯერ გაიაროს ანუ და რუსეთის ჩემპიონატი ან რაღაც საშუალო დონის ჩემპიონატი, მაგრამ ეს კი ახლა ამნაირ ტვინახზობს რას გააგები. სიცილიას რაც შეეხება, ერთსაც ვიყვი, მოკლე საინტერესო ისტორიულ ფაქტს ვიყვი. 1988 წელს პალერმოს მერი სიცილიის ქალაქი პალერმო იყო ესეთი ლეო ლუკა ორლანდო, რომელიც იყო შეურიგებელი მებრძოლი მაფიასთან. Da, ise dreshi iqo es kats imdenat misi sitsotskhli imkhela saptkhis kveshi iqo im konkretul momentshi ro igi sakartvelo sabchota sakartveloshi jer kide 88 tselia svanetshi qavdat damaluli mes ekha sheileba vigatsam tkvas ro gubati gagijdare es laparakos mara es me dokumentatsia maqs nanakhi titum italiur germanuli cdf-ze iqo gashukebuli es აი ეს რა შეეხება სიცილიას, რომ იქ რაპირობები და ჩვენ თარაპირობები იყო საბჭოთა კავშირის დროს. სიცილიის ერთ-ერთი ქალაქის უდიდესი ქალაქის მერი იმალებოდა საბჭოთა საქართველოს ტერიტორიას, რომ იქ მაფია ვერ მიწვდებოდა დანარჩენი, ესე იგი ადგილი ვერ აარჩიეს. ასე რომ დასკვნები თავისთავად კეთდება და ევროკავშირში წევრობა არ არის პანაცეა და არც იქნება არასოდეს ჩვენთვის. არც არავინ გვღებულობს, მაგრამ თვითონ ეს ევროკავშირში შესulis ეს ვითომ პროცესი, ეს არის დიდი ტყუილი და ამ ტყუილს ქართველი ხალხი არ უნდა აყვეს. ერთი ხარს საქართველოსი გარყვნილებისა და სოდომიზმის პროპაგანდას 15-მა პარტიამ და მოძრაობამ ხელი მოაწერა მემორანდუმს და საჯარო პირობა დადო რომ LGBT თემის უფლებების გაძლიერებისთვის ყველა შესაძლო პლატფორმას გამოიყენებდა იცნობდეთ საქართველოსა და ეკლესიის მტრებს მემორანდუმში უკითხულობთ დახვდებით რომ ჩვენს ხელთ არსებული ყველა მექანიზმის გამოყენებით, მათ შორის შესაბამისი კანონშემოქმედებითი საქმიანობითა და საპარლამენტო კონტროლის განხორციელებით, ვიბრძოლებთ საქართველოში ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი, ტრანსგენდერი და ქვიარ ადამიანების მიმართ არსებული დისკრიმინაციისა და ძალადობის აღმოსაფხვრელად. საქართველოს კონსტიტუციისა და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, დავისავთ ყველა ადამიანის მშვიდობიანი შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებას, განურშევლად სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობისა. არ დაუშვებთ ჩვენი წარმომადგენლების მიერ პოლიტიკურ პროცესებში სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის წინაშე, სოციალური შუღლის გაღვივებასა და სიზულვილის ენის გამოყენებას. Memorandum 15-მა პოლიტიკურმა პარტიამ დაუჭირა მხარი. ესენია: ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ნიკანორ მელია, ევროპული საქართველო, გიგა ბოკერია, სამართლიანობისთვის, ეკა ბესელია, ერთიანი საქართველო, ნინო ბურჯანაძე, სტრატეგია აღმაშენებელი,
Gheorghi Vashadze. Gamarjobuli Sakartvelo, Irakli Okroashvili. Lelo, Mamuka Khazaradze. Tavisupali Demokratebi, Tamar Kekenadze. Progresi da Tavisupleba, Kakha Okriashvili. Kanuni da Samartali, Tamar Charkoyani. Respublikuri Partia, Khatuna Samnidze. Reformeri, Tornike Janashvili. Mozraoba Droa, Elene Khoshtaria. Girchi, Iago Khuichia. Girchi, Meti Tavisupleba, Zurab Japaridze. Sakartvelo, Sodomiis Gareshe. Nu daecemi, sursnuit anjav. Danjua qoveltvis fikrit iqeba. Ipikre kargi da dainakhav, rom qolaperi kargad ikneba. Rogorc istavlis samqaros khedvas, sheni tskhovrebats ise ikneba. Gulsnu gaitekh, tsamde supalis da qolaperi kargad ikneba. Qoil ubralo dgeloa da sheshi, ganaverat qop rom ar gixteba. Nu shishop, uplisi tsame marat da qolaperi kargad ikneba. Როცა ვარდები დეპრესიაში და შენი ტანჯვა ატყობ იწყება, მაშინ მოუხმე თვით შტაგონებას, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. Რომც დაგარწმუნონ შენი ღუპები, შენი სიცოცხლის წუთი ითვლება, წმენას მოუხმე და შენი ხილავ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Tu ცოდვები გაქვს, სულით დაეცი, ღმერთი არ ქტოვებს შენსკენ იხრება, ის მოწყალეა ყველა ცოდვილის და ყველაფერი კარგად იქნება. Როდესაც სიმეც საზრი აღარ აქვს და შენი გული ბოღმით ივსება, ერთადერთია რაც გადაგარჩენს, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. Დიდი ნიჭია თავშეკავება, ნიჭით სიბნელე ნათლით იცვლება. Როცა ამ ნიჭს ფლობ, შენ უკვე იცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Როცა ირწმუნებს სიტყვების ძალას და ეს სიტყვები შენთვის იფრქვევა, სხვებს აუხსენი და შთააგონე, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Როდის იქნება, როგორ იქნება, როცა კითხვები გულში ისმება, ნუ უფიქრდები უაზრო კითხვებს. Ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება. Მე ცოდვილი დაუფიქრე, ცრუბია საქართველოს. Патриარქი. Შენდობას ყოველი ჩემი შეცოდებისა მე შევთხო უფალს რომ უფალმა გადმოხედა საქართველოს თავისი მოწყალეთმობით ამ ბადმინოს ამ მძიმე ჯვრით რათა გავაგრძელოთ გზა უფლისა. Შემინდეთ, მოპატიოთ აქვს ხოველს. Ინტერვიუ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიასთან. Გამოქვეყნებულია 1992 წელს და დაბეჭდილია გაზეთ აღდგომაში. Იმის გასარკვევად, თუ რით აიხსნება დასავლური დემოკრატიის ესოდენი გულგრილობა სახელმწიფოს კანონიერი ხელისუფლების პედისადმი, მიუმართეთ თავად საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას. Თავრობები, რომელსაც თქვენ დემოკრატიულს უწოდებთ, სინამდვილეში კარგახანია განუდგნენ დემოკრატიას. Დემოკრატია იქცა ცარიელ სიტყვად, რომელსაც თავის ნებაზე ატრიალებენ დასავლეთის მთავრობათა ამა თუ იმ პოლიტიკური ინტერესების შესანიღბად. Როცა ამ მთავრობებს სურთ გააძლიერონ თავიანთი გავლენა და სამხედრო ყოფა რომელიმე რეგიონში, თავდაპირველად ცდილობენ მოისყიდონ ამ ქვეყნის ხელისუფლება და თუ წინააღმდეგობას დააწყდნენ, უბრალოდ ამხობენ მას. ასეთ შემთხვევაში მათთვის არ აქვს მნიშვნელობა დამხობილი რეჟიმის ხასიათს, დემოკრატიულია იგი თუ ავტორიტარული. Ეს წესებლური მიდგომა ქვეყნებისადმი დღეს საბოლოოდ დამკვიდრდა ნატოს სახელმწიფოებში. აღსანიშნავია, რომ დასავლეთის ყველაზე მძლავრი სახელმწიფოები უკვე აღარც კი ცდილობენ შენიღმონ თავიანთი ზრახვები და აშკარად და ცინიკურად სრგუნავენ სხვა ხალხთან ეპას. Სწორედ ეს მოხდა საქართველოში. ბატონო პრეზიდენტო, რას წარმოადგენენ ეს ძალები? ესოდენ თავისუფლად რომ ერევიან უცხო სახელმწიფოთა საშინაო საქმეებში.
გასობრიობის მტრებს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. ისინი მიზნად ისახავენ ყველა სხვა ხალხის გენოციდს, პლანეტის მთელი მოსახლეობის ერთი განსაზღვრული ჯგუფის გამოკლებით. ეს ჯგუფი მჭიდროდ არის დაკავშირებული შეერთებულ შტატებსა და ევროპასთან და მთელი ძალით მიილტვის მსოფლიო ბატონობისკენ. ზოგადად მე მას ევროამერიკულ იმპერიალიზმს უწოდებდი. მთავარ დამკვირვებელ ძალას მასში წარმოადგენს შეერთებული შტატები. შეიძლება ითქვას, სახელმწიფო გადატრიალება საქართველოში იმართებოდა ოკეანის გადაღმიდან, შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ჯეიმს ბეიკერის პირადი მონაწილეობით და ბუშის ლოცვა კურთხევით. ბეიკერმა პირდაპირ მოუწოდა პუტშის ადმი საქართველოს ბანდიტურ ოპოზიციურ დაჯგუფებებს. ამერიკაში ჩინებულად იცოდნენ, რომ ოპოზიცია საქართველოში კრიმინალური მაფიისა და ყოფილი პატროკრატებისგან შედგებოდა. ბეიკერმა მკაფიოდ მიანიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ უჭერდა მხარს საქართველოში არსებულ რეჟიმს და არაფრით დაეხმარებოდა მას. სცენარი გადატრიალებისა, რომელიც შეერთებულმა შტატებმა მოაწყო საქართველოში, ადრე არაერთგზის გამოუყენებია ამ ქვეყანას პლანეტის სხვა რეგიონებში. ბატონო პრეზიდენტო, რით ვერ დაიმსახურა თქვენმა ხელისუფლებამ დასავლეთის კეთილგანწყობა? ჩვენ მივესწრაფოდით დამოუკიდებელი პოლიტიკის გატარებას. არ დავემორჩილეთ დასავლური სახელმწიფოების დიქტატს. არ ვიქეცით მათი ინტერესების მსახურად. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენ არ დავუშვით, რომ საქართველო დასავლეთის კოლონიად ქცეულიყო. დასავლეთს კი მხოლოდ ისეთი ხელისუფლება აძლევდა ხელს, რომელიც უსიტყვოდ აღასრულებდა მისნებას. ეს იქცა ერთ-ერთ მიზეზად სამხედრო გადატრიალებისა და ხელისუფლებაში ცენტრალური სადაზვერვო სამართველოს სრუ აგენტებისა და ევროამერიკული იმპერიალიზმის პირდაპირი აგენტების მოსვლისა. მაგრამ დასავლეთის წყრომას ჩვენს მიმართ კიდევ ერთი მიზეზი ჰქონდა. სახელმწიფოს სათავეში მოსულნი, ჩვენ ვესწრაფოდით ეროვნული კულტურის აღორძინებას, ხალხის შეკავშირებას, ეროვნული სულისკვეთებით, რათა მას მთელი სიღრმით გაეცნობიერებინა, რომ გაცილებით ძველი ისტორია აქვს, ვიდრე ბევრ ევროპელ ხალხს. ჩვენი პოლიტიკის ეს ეროვნული ორიენტაცია არ იწოვდა სწორედ საერთო ევროპული სახლის მესვეურთა აღტაცებას, რადგან ოფიციალური დასავლეთი ებრძვის ყოველგვარ ეროვნულ მოძრაობას. მათი მიზანია გაანადგუროს ერისნება საერთოდ და შექმნას ერთიანი მსოფლიო კონგლომერატი, სათავეში მსოფლიო ხელისუფლებით. ძალები, რომელთაც ეკისრებათ მსოფლიო ხელისუფლების ბატონობის შემზადება, სხვა ქვეყნებს განიხილავენ მხოლოდ რესურსების თვალსაზრისით. მათი მიზანია ეს ქვეყნები თავიანთი ხალხებით, მთავრობებით, კულტურებით აქციონ უბრალო ტერიტორიად, სადაც მოსახლეობას დატოვებენ მხოლოდ მსოფლიო ელიტისთვის საჭირო რაოდენობით. ამასთან სრულიად დემორალიზებულს ზატყობს მისი ინტერესების სამსახურისადმი. ამზრახოთა განხორციელებას მხოლოდ ხალხთა ეროვნული თვითშეგნება და ეროვნული სახელმწიფოების შექმნა შეიძლება აღუდგეს წინ. ამიტომ ებრძვის დასავლეთი ეროვნულ მოძრაობებს, ამიტომ ცდილობს ეთნიკური კონფლიქტების გაჩაღებას და ომების პროვოცირებას. მაგალითად, იუგოსლავიაში მიმდინარე ომი მათი ნამოქმედარია. ეს შემთხვევით სტიქიურად აალებული კონფლიქტი კი არ არის, არამედ მიზანმიმართულად გაჩაღებული ომი, რომელშიც უნდა დაიფერფლოს ეროვნული იდეების მატარებელი ხალხი. დღესაც დასავლეთ იუგოსლავიის მოდელი დასავლეთიდან გადააქვს კავკასიაში. ხელოვნურად მწავდება ეროვნებათ შორისი დაძაბულობა. შემდგომში ხან აქ, ხან იქ. აფეთქებული ლოკალური კონფლიქტები დასავლეთს მისცემს საბაბს პირდაპირი სამხედრო ჩარევისთვის გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ძალთა სახით. სულ ახლახანს გაკეთდა განცხადება, რომ ნატო ქმნის სწრაფი რეაგირების ძალებს 100,000 კაცის შემადგენლობით, რომელიც შეერთვება მსოფლიოს ნებისმიერ რეგიონში მიმდინარე მოვლენებში. ფრიად საყურადღებოა, რომ ამასთან დაკავშირებით მოხსენიებულ იქნა კავკასია და იუგოსლავია. ბატონო პრეზიდენტო, მაინც და მაინც რატომ ქმნით ეროვნულ სახელმწიფოს? საერთოდ რაში გვჭირდება ადამიანებს ეროვნება თქვენი თვალსაზრისით? სწორედ ეროვნული თვითშეგნება აქცევს ადამიანს ადამიანად. ეროვნება არა აქვს ცხოველს. სარწმუნოება და ეროვნება ის ძირითადი თვისებებია, რომელიც ადამიანს სხვა სულიერისგან განასხვავებენ და მისთვის ამ განმასხვავებელი თვისების წარმოება უმძიმესი დანაშაულია ადამიანის წინაშე. დასაწყისში მისი როგორც პიროვნების დეგრადაციისა, დენაციონალიზაცია წინაპართა და წარსულის უარყოფა, ადამიანის სრული მოკვეთაა ეროვნული ფესვებისგან. კაცი ადამიანურ აზრს მხოლოდ თავისი ეროვნული კულტურის სიახში ინარჩუნებს. ამიტომ ადამიანის კულტურა განუყრელად არის დაკავშირებული მის ეროვნებასთან. იგი მშობლიური კულტურის მეშვეობით ეზიარება მსოფლიო ცივილიზაციას. ამდენად დენაციონალიზაცია ადამიანისა და დენაციონალიზაცია ქვეყნისა წყვეტენ მათ კავშირებს დანარჩენ სამყაროსთან და დაუცველ სტოვებენ მსოფლიო მასშტაბით ორგანიზებული კოსმოპოლიტური ძალების წინაშე. ბატონო პრეზიდენტო, რით აიხსნება დასავლეთის ესოდენ გაზრდილი ინტერესი კავკასიის მიმართ? ეს რეგიონი ძალზედ მნიშვნელოვანია გეოპოლიტიკური თვალსაზრისით. კავკასიის მფლობელი ფლობს ახლო აღმოსავლეთსაც და აზიასაც. ეს ხვათაშორის მუდამ ესმოდათ დასავლეთის ქვეყნებს, რის გამოც ბრძოლა კავკასიისთვის უძველესი დროიდან მიმდინარეობდა, მათსა და რუსეთს შორის. წმინდა სამხედრო თვალსაზრისით კავკასია წარმოადგენს ხიდს დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის, რომელიც მეტად აუცილებელია ორივე მხარისთვის. რუსეთის კავკასია სოდითგანვე განიხილავდა როგორც მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ პლაცდარმს, მაგრამ რუსეთი დღეს სუსტდება და ამიტომ დასავლეთი მეისრაფის ხელიდან გამოსტაცავს მას. ინიციატივა თავისი გავლენა გაავრცელოს ამ რეგიონში და ბოლოს და ბოლოს მოახდინოს მისი ოკუპაცია, მაგრამ ეს შეუძლებელია კავკასიის სრული ბალკანიზაციის გარეშე.
საკმარისია, რომ რუსეთმა სცნოს მთის რესპუბლიკების დამოუკიდებლობა, რომ მათი სახით მყისივე შეიძენს ყველაზე ერთგულ მეგობარს, რადგან აქ მკაფიოდ განასხვავებენ ელცინსა და რუსეთის სახელმწიფოს, როგორც მფარველს დასავლური ექსპანსიისგან. ბატონო პრეზიდენტო, თავად თქვენ როგორ ეკიდებით რუსეთს? ძალიან კარგად. Vimedoune parskvena igive Telsin sada Rusets. Martolebe midian da modian, kveqana ki rcheba. Me mimachnia rom roli, romelsas dges Ruseti asrulebs Kavkasiashi, ar sheesabameba misave interesebs da okeanis gadagmidan aks tavs mokhveuli. Chemtvis ar aris utsxo prorusuli ganqoba. Me mudam mivesrapodi mcidro kavshirebs Rusetstan da votsnebobdi sakartvelos qolo da bunebrivi mokavshire. Am tavisi didi aghmosavleli mezoblis sakhit. Magram es arazlevda khels dasavlur samqaros da mis morchil khelisuflebas Rusetisa. Isini ganagzoben etnikuri konfliktebis ჩაღებას კავკასიაში. შედეგად ჩვენ გავართ ამ კონფლიქტების დიდომში გადაზრდის სავსებით რეალური საფრთხის წინაშე. Მე იმედი მაქვს კონფლიქტებში ჩართული ხალხების, პირველ რიგში რუსი ხალხის საღიაზრისა და გონიერებისა. ვიმედოვნებ, იგი შეიგნებს თუ ვინ და რა ინტერესების კარნახით უბიძგებს რუსჯარისკაცებს ახალი კავკასიური ომის უფსკრულისაკენ. ამ ომში ვერცერთი მხარე ვერ იქნება გამარჯვებული, მხოლოდ დასავლეთი მოითბობს ხელს ახალი ომის ალზე. Მე მწამს ხალხთა სიბრძნისა და ეს უკანასკნელი რამაც უნდა გვიხსნას. Ვაგზელებთ მაუწყებლობას ზირფას ტელემაყურებლებო და ეხა თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ დღეს არის უკვე ფაქტობრივად 3 მაისია და 6 დღე გადარჩა დიდი სამამულო ომში მიწეული უდიდესი გამარჯვების დღის აღნიშვნამდე. თვათაშორის ეხა ჩვენ გულბა ცხილაძე ყავს სტუმრად და ბატონმა გულბათმა გამოსცა რამდენიმე ხნის წინ დიდი საინტერესო წიგნი დიდი სამამულო ომი, აი მინდა ვაჩვენო ეს ამ წიგნისზე ჩვენ ადრეც ჰქონდა ამ გადაცემაში საუბარი, სადაც თავმოყრილია ის გარკვეული ისტორიული წარსულის გარკვეული გამოძახილი, რომელიც იყო იმ ქართველ სასიქადულო მებრძოლებზე, ჩვენს დიდ წინაპრებზე. Და ეხა ეს წიგნი რატო ვახსენე? გულბათმა თავისი წვლილი შეიტანა ამ სამამულო ომთან დაკავშირებით, რომ უკმაყოფილიყო ეს ადამიანები, ვინც ჩვენ დღევანდელ დღემდე მოგვიყარა. ვიღაცას გონია, რომ აქ რო გერმანელები შემოსულიყვნენ, მერსედესებზე ვივლიდით და იმას ბავარიულ ლუდს დავლებდით. ესეთ ტვინაღძობი ქართველებიც არსებობს. ეს აქცენტს აკეთებენ იმ მერზე, რომელსაც გერმანული რასის გარდა არაფერი არ აინტერესებდა და ყველა ქვეყანა უნდა ყოფილიყო მათი გარკვეულწილად მხოლოდ და მხოლოდ ტერიტორია და არა ერი. ერს არ განიხილავდნენ ისინი და ვიღაცას თუ გონია, აქ რო გერმანელები შემოვიდნენ და ქართველი ერი არსებებდა, მართლა ჭკუას უსტი არის. და ერთი რამე არის, რომ აი როდესაც ამ სამამულო ომზე ჩვენ ვლაპარაკობთ, აი ამ რუსულ-ქართულ ურთიერთობების აღდგენაში ყველაზე მნიშვნელოვანი როლი შეუძლია ითამაშოს ასევე იმან, რომ ჩვენ ეს სამამულო ომის დღე აქ აღვნიშნოთ როგორც საჭიროა. ესეც გაკვეულწილად დიდ როლს ითამაშებს ქართულ-რუსულ ურთიერთობის აღდგენაში. დამეთანხმებით თუ არა? 100%-ით, ბატონო ნიკოლოზ, იმიტომ რომ რუსეთში ეს არის ნომერი პირველი თემა ყოველთვის, ისტორიული საკითხი, დიდი სამამულო ომი და ამ თარიღისადმი ხსოვნა, მოწიწება და პატივისცემა. და ჩვენ მე მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო ხელისუფლებას, რომ უკვდავყოს ის ისტორიული თარიღი 9 მაისი, ნუ მისცემ საშუალებას იმ ბინძურ ძალებს, რომ თავიანთი ხელით შეეხონ ამ თარიღს და მის მატერიალიზებულ ძეგლს უცნობი ჯარისკაცის საფლავს, რომელიც არის თბილისში, ვაკის პარკში, და დაუბრუნდეს ეს ძეგლი თავის პირვანდელ მდგომარეობას. იქ არის ძალიან ცუდი ვითარება, მონგრეულია ყველაფერი და მიტოვებულია. ეს არის დაუშვებელი, უკვე მესამე წელია იქ ეს არ არის ჯეროვან მდგომარეობაში ეს ძეგლი და არ ტარდება ღონისძიებები 9 მაისის. მე მგონი წელს ჩატარდება ამიტომ კიკვიძის პარკში, თბილისში. ჩვენ გელით იქ მობრძანდით და პატარა ესეთი ფოტო გამოფენა გვექნება. და მე მგონი, რომ გრანდიოზულად უნდა აღნიშნოთ ეს დღე. ჩვენს ხელს რაც არის იმ ფარგლებში გრანდიოზული იქნება, დანარჩენს არ ვიცი რა გითხრათ. ერთი რამეა, რომ აი მე თქვენ როგორ ფიქრობ, დადგა თუ არა ის დრო, როდესაც გორს უნდა დაუბრუნდეს სტალინის ძეგლი
და საერთოდ ის იდიოტური კანონი, რომელიც არის, რომ საბჭოთა სიმბელიუკების არ გამოყენებას კენარები, აი რა ვიცი, ამ ნაციონალებს კი კარგად დასცინიან, მაგრამ პადოშას კანონით როდემდე უნდა იცხოვროს ამ ქვეყანამ? აი მეითხარეთ ერთი რა. მე იცით რა არის, ძალიან მიყვარს გორი, გორის ცხოვრებნი და მე გორილებს ვეთყვი ნახევრად ხუმრობით. მაგძებს უნდა დამსახურება. თვითონ უნდა გააქტიურდეთ თქვენ აქ ცხოვრებნი და თქვენ უფრო აქტიურად უნდა მოითხოვოთ ის, რაც თქვენს ქალაქს ჭირდება, ისევ სტალინს ეს არ ჭირდება ნამდვილად, ისევ ჩვენ გვჭირდება ქართველებს, მით უმეტეს გორს, თორემ დადგება დრო და მაგძებს კახელები წავიღებთ კახეთში. ფათაშორის არც კახეთში არის სტალინის ძეგლი, ის ნუ იქ რაღაც ცდელობები ყოველთვის არის და არის იქ. ფათაშორის ქართშიც გარდაიცვალა ის კაცი, კარგი პიროვნება, ფრანტავიკის შვილი იყო, მარტიაშვილი გვარად, მუხრანის ცენტრში, ბაღში ქონდა თვითონ დადგმული სტალინის ბიუსტი და ერთხელ ჩავედი, დავმეგობრდით მერე ისე, რომ ჩავედი და მაინტერესებდა რა არის და ეს ხალხი გამოვიდა მტრულად განწყობილი, რომ გაიგეს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი ვარ. მე იმათ ეგონათ, რომ მეც ისეთი ვარ და რომ გაიგეს, რომ ასეთი ვარ, სუფრა გამიშალეს და მთელი ამბები იყო იქ, ასე რომ გორელებო კიდევ ერთხელ თქვენ უნდა დაიმსახუროთ ეს სტატუსი. გორელობზე არ არის, ხა მე ხშირად ლაპარაკობდი, აი სტალინის ძეგლიც რო აიღო, სად იყო გორელები, რომ ეს ძეგლი აიღეს, ანდა ხა ეს გუსტეს ძეგლი, კაცო, გორელებს კი არ ეკუთვნის, მარტო მთელ საქართველოს ძეგლი. და ის ძეგლი რო აიღეს გორელების პასუხისგებლობა არ ყოფილა, მარტო მთელი საქართველოს. რატო თბილისში დაარჩებოდა ხალხი ეს ოპერაცია რო? ამიტომ ყველგან ეს სიტუაცია, ვასილჯა ვადაძე, რომელმაც ფრონტი გაიარა და ლენინგრადში, აი ცნობილი ის არის სამამულო ომის უდიდესი მუზეუმი არსებობს და იქ არის დიდი ზაზეიმით ის მისი აი წარსული, იმიტომ რომ მან და მისმა ცოლმა სწორედ ეს ბლოკადა, სტალინგრადის ბლოკადა გამოიარეს, იქ მონაწილეობდნენ, ლენინგრადის ბლოკადაში მონაწილეობდნენ და ამ კაცმა უამრავი სიკეთე გაუკეთა ქვეყანას და იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში იყო ხელმძღვანელი, მისი ქუჩაც კი არ არსებობს და პადოშას კანონებით უნდა ვიცხოვროთ, კაცო, მაინტერესებს ა? არ უნდა, ეს კანონი გადასახედია, მე იმედია გადასახევია, გადასახევი გადასახევი არის უფრო. მართალი ბრძანდებით გეთახვებით. ამი ჩვენთვის გაკუთვნილი დრო ამოიწურა ძირფასო ტელემაყურებლებო, ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა, ვფიქრობ. დიდი მადლობა ბატონი გულბა ცხილაძე იყო ევრაზიის ინსტიტუტის დირექტორი, ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ ამით დაგემშვიდობებით და შევხვდებით ერთმანეთს უკვე ხვალ საღამოს 9:00-ზე. კარგად ბრძანდებით.